დაწყებით და ასე საზოგადოება მოგონით რა დავიწყოთ. Ამას ამ მოწოდოს თუმრათო. Ვი გახდავართ ლადო ბიცაძე, დღევანდელი ჩვენი დისკუსიის მოდერატორი. Რაც შეეხება უშუალოდ დღევანდელი ჩვენს დისკუსიას, იგი ეხება განათლების კანონში მიმდინარე ცვლილებებს და მის განხილვას. Ჩვენ დღეს მოვისმენთ მოწვეული სტუმრებისგან აზრს და ასევე აუდიტორიას ეკნებათ საშუალება რომ დასვათ კითხვა. Პირველში წარმოვიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმრებს. ესენი გახლავთ ბატონ ლევა ლორდგიფანიძე, ნარჩისფერ კლუბის წარმომადგენელი. Ბატონ ვატო ლეჟავა თავისუფალი უნივერსიტეტიდან. Ბატონ ნაცია ფარზაძე ასე თავისუფალი უნივერსიტეტიდან. Ბატონ გუდა ჩაპიჩაძე არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფალი კლუბის წარმომადგენელი. Ilia Blonti არასამთავრობო ორგანიზაცია უფლებების სკოლის დამფუძნებელი. Da, Gheorghi Gordonti, ar sunt oroc organizația Ahalgazda Iubita Asociației Tarnăzii. Asta vei ce în contact au și gante bi s-a ministru stan, s-a întuhar romița, s-a întuhar dahla, am moment ce a fost conferenția, cum s-a va, ne bismi e drosi, sim cam o zaunie. Tarmat genez, dar și să vedem și o discuție stru, ce mă gândesc mai tarmat geneli. Asta vei discuție în perioada ce mă gândesc mai tarmat geneli. Asta vei discuție în perioada ce mă gândesc mai tarmat geneli. Asta vei discuție în perioada ce mă gândesc Pierdeți pe lăsați un atelier om cuos, mă fac ce gata să-i slăbe pe romelic game bag anul proiectului. Proiectul este mecanic de slăbe, am odihnit fundamentaluri, nici nu am obisnuit cu nesachet. Pirueli, este un sector care este mai ales slăbe, aflat de redacții, mama vor și s-a gerat de Erdo Universitate și Daniș Neos, premier ministri, ca antrevis ministri Sardin. Meore, doctorat ebi, agaric nebi, an asistent profesor ebi, da vei și sebe lecții sachet. Mesame, სახელმწიფო უნივერსიტეტის შემთხვევაში მართველობის ყველა დონეზე რექტორსა და დეკანებისათვის სავალდებულოა დოქტორის ხარისხი. მეოთხე, სახელმწიფო უნივერსიტეტებში ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ეკრძალება ლექციების წაკითხვა და მეხუთე, კანონი დაწესდება რექტორის და ადმინისტრაციის ხელმძღვანელის სახელფასო განაკვეთების ქვედა და ზედა ზღვარი. Pirul de ce nu gătesc, ramadeni titoli, kitva, mamoțo, ustumdeptan, romi, șamdomat, auditoria se kineba sa șoaleba, rom da sa skitrebi. Pirul de ce mi-am spus că David de baton va tostan, tu șeri pe mugoase ne tucă niazri, es am canal pro kitva marșe iz gudeba garpoziat, Erdo Universitate pis damon. Pirul de ce mi-e din bad loba, mi-e și apoi de la Taus Pan Universității Ardeva. Meți tu, Marioan, este un regulat. Natia, tehnicul lui Vizez Gamu, Gamu, ce a trăsat cu atât. Argenis Dros, s-a martit scolis de cani. Ramul de imișe pasă bășeleba Arse Bogdis, am canon proiectis. Ertetii, mișnova, centrul sale, sau Suharotes, Canon proiecti arări s-a muglegit în contextul în care agzele sim tendenția să romelițe irobița trocot ahal sagarman atlivă politica ca muhataus tana soroba Sahamțupo Universitate ara Sahamțupo Universitate Pșoris Irgueva, ara სახელმწიფო უნივერსიტეტების საზიანოთ. Კონკრეტულად ამ კანონ პროექტზე საუბრისას ცხადია იქ არის რამოდენიმე დებულება, რომელიც გუდავს ara სახელმწიფო უნივერსიტეტების ავტონომიას. Ის უფრო გუდავს სახელმწიფოს მიერ დაფუძნებული უნივერსიტეტების ავტონომიას, მაგრამ პრინციპში ჩვენ ეს ძალიან სისხლსეულად გვაღელვებს, იმიტომ რომ ვთვლით, რომ ზოგადად უნივერსიტეტის ავტონომია უნდა იყოს დაცული, ეს არა სახელმწიფო იქნება თუ სახელმწიფო. მე ვფიქრობ, რომ რექტორების დანიშნვის პრინციპთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იზღუდება იმ მეცნიერების, ლექტორების შესაძლებლობები, რომლებსაც სადოქტორო დისერტაცია არ აქვს დაცული, ჩვენ არ იმყოფებით რაღაც ნეიტრალურ გარემოში. ჩვენ კონკრეტული ისტორიული წარსულიდან მოვდივართ და ჩვენ ვიცით, რომ სხვა თუ არაფერი, ბევრი საკანდიდატო, რომელიც ხარ გათანაბრებულია სადოქტორო დისერტაციასთან და სადოქტორო დისერტაცია ხშირად არანაირ კავშირში არ იყო სამეცნიერო კვლევასთან, იყო სუფთა
tehnicuri procedură romelice unde și ai sulebina mazie bels ce guzli au vime proiecti ce atară ca aghetul să se ti s-a interesul i cneva și el odcă tu s-a interesul o si si dia am o eu o si s-a candidatul e zia s-a doctorul e bine romelice upleba să mi se mta să tu at momual privilegierul pe nasroi unem asistent profesorului de la Haftrom este arătat ca și ce arări, mat sameți nero, an pedagogiul potențial. Dar am pensat să vedem, cu el am insis rog, și rat este, dacă au și rebuli copii, dar pe corupția asta. Cu arse vom da halhe, vom vedea, am de nume Atas Lara, s-a scos, el zace, am de nume s-a candidatus, s-a doctorul, s-a scopta, dar tot am mișe de gata, dar este șirat, mă povestui, este hariste. Mi ar lua pe nep. Cdil Zaravis, vinț Tavisi, Levis, Samesel Ușromis, Sapuzul Zem, Boipova, este hariste. Magram, ima sa tu veru vor optru, este ti procese bi, arsebob. Tavis Drozer, unde sa Orientas odhceli, odhceli. Iar Maxus a fost acest umagres garantuiesc reforma dar de unde solid am zis gamu itcu avuari exclusivul privilegii de sami sine nu care este scone lectorul bisatuilor lectorul bisatuilor asta tot este tânăr de obi dai ca obi nu cum am așchip cer de bol am de nume să cum au tăiat lui garda mă olie tapi să nu ce în dar spune bolul ei cine vitorul să amestine o chiaristi are pildă pe proporțiul ei zâlis cu vitorul romel să am levare pe sapt gazeul ei chiaristi este mult sapoiblat rustat maxos sau bari achalom mai e o mașină ministri, așa mai multe zile poate mai avem auditor, dar asta e gelul din care am ucis dar am gelul băi să nu vei cunoaște gans, principiul ăsta ar conda mașin să candidatul disertație, tău își doresc dar sunt limitoro, sunt proteste conda, în proces este mimart, probabil mi-a credutat am haristis, mă poate bătea bună, dar meu picior cu ei zălian beul nicier, ambițiul, dar unarian. Ahal gazdas, gadau getaus gazdas, imlen, asta tot, academiuri, personali, universitate pșida, gaces motivație pso, hariskabi, iseu gaces motivație pso, hariskabi, academiu hariskabi, pos dațul iar imitor, ves mati, asta tot, unebrivi, procesia, carierul izdi, arăt imitorul, nominalul, mat conet, ragața, statusul, omelz, sașoleba, smicem, semnec, universitetis, sunt plebiani, academiuri, personali. Ai esari, în principiu, și rați, Mindoda Metcov, mă picro pro esari, Samsuharo, care a izolat Republica, care a tendenții zgagțele, bă, tendenția adis autonomii, șezgudurscan, dar tendenția adis și datu care biurocratiis, care să că ne helpa să vezi gamul care e ceva de sai tot comentarii sau ceva de fel, pentru că nu elementarul e aritmeticul e absurd, e rumiș, doar de sau la și ele va da în iulat. Deci, mă duc. Mă duc, bata nu ata. Acum am spus că e un bat levans, robot pe crop, comarta azia, nu se spălă pe numărul este ca în clubi sistemas, dar ai media homargat, la exevice, e zilevas, cu anedrom, ca curțe de se sună. Șeit suales programa, magram robot stanien didi da serios ucceni azrit economisti da filosofosti. It oda araperi adamianuri centri sulsho araristam modit am formacit zadoar discusia și șebosat suelat. Canonii itualistine sua da sua tipis zulilebevs, radzkoen avnișnes,
პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ეს არის კანონების პირველი ტალღა. ეს არის პირველი ელემენტარული ცვლილებები და მათი, ესე იგი, რეფორმირება გაგრძელდება სექტემბერშიც. ასევე გასათვალისწინებელია ისიც, რომ როგორც აცხადებენ სამინისტროს წარმომადგენლები, ეს ეხება ძირითადი ნაწილი ამ კანონისა, ეხება მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტებს და კერძო უნივერსიტეტებისთვის რჩება სხვა ტიპის რეგულირების საკითხები. მოდით დავუბრუნოთ თითოეულ პუნქტი გავიხილოთ, აი რექტორის აკადემიური ხარისხის საკითხი. საქართველოში უნივერსიტეტები, როდესაც დაარსდა, ისინი დაფუძნდნენ გერმანულ ტრადიციას. გერმანული ტრადიცია გულისხმობს სწორედ სწავლის და კვლევის ერთიანობას და აკადემიური ტიპის, აკადემიური, ესე იგი, საქმიანობის წინ წამოწევას და წლების განმავლობაში საქართველოშიც და კონტინენტურ ევროპაშიც ჩამოყალიბდა ტრადიცია, როდესაც ადამიანს, რომელსაც თუ ქვია რექტორი და რექტორი ჩვენი წესდებისაც და ბევრი ევროპული უნივერსიტეტის წესდებითაც ნიშნავს უმაღლესი აკადემიური თანამდებობის პირს, ხშირად აუცილებელია ხოლმე, რომ მას ჰქონდეს დოქტორის ხარისხი. ასე რომ ამაში მე არანაირ პრობლემას არ ვხედავ, რომ ჩვენს უნივერსიტეტში, რომელშიც არსებობს ესეთი ტრადიცია, რომელიც ეფუძნება მსგავს პრინციპებს, სადაც რექტორს ჰქვია უმაღლესი აკადემიური თანამდებობის პირი და სადაც რექტორი არის აკადემიური საბჭოს თავმჯდომარე, მას ჰქონდეს დოქტორის ხარისხი. თუ ის იქნება, ვთქვათ, პრეზიდენტად შეცვლით მის სახელს, თუ შეცვლით უნივერსიტეტის წესდებას, კონფიგურაციას, მაშინ შეიძლება ეს ცვლილება შეცვალოს. აი ახლა დეკანის საკითხი ცალკე თემა არის, ჩვენს როდესაც დაგვინიშნეს ძალიან საინტერესო ფიგურა დეკანად უნივერსიტეტში, სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე, ბატონი ანდრო ბარნოვი, ჩვენ ჩავატარეთ მასში ზედაპირულად, რა თქმა უნდა, შემთხვევითი შერჩევით ავიდე ევროპის 100 უნივერსიტეტი და ევროპის 100 უნივერსიტეტში შევეცადეთ, რომ ყველა დეკანი მომეწადებინა, გვენახა რა სტატუსი ჰქონდა მას. დეკანთა აბსოლუტური უმრავლესობა, თითქმის გამონაკლისი და ერთიც ვერ აღმოვაჩინეთ ჩვენ გამონაკლისად, იყო, ასე იგი, დოქტორის ხარისხის მფლობელი. რა შეეხება აი აქ ითქვა, რომ აი საკანდიდატო და სადოქტორო დისერტაციები ესე იწვებოდა, ისე იწვებოდა. შეიძლება, ნამდვილად, ამაში ეჭვის შეტანა ძალიან მარტივია, ნამდვილად შეიძლება იყო კორუფცია და ასე შემდეგ, მაგრამ გავითვალისწინოთ ერთი რა, რომ როდესაც ავტომატურად დოქტორის სტატუსი არნიშნავს პროფესორად გახდომას. ამასთანავე გასათვალისწინებელია ისიც, რომ მათთვის არსებობს დამატებითი კრიტერიუმები, რომლის რეფორმა ჩემი აზრით საჭიროა, მაგრამ ამ ეტაპზე რაღაცას ახერხებს და რაღაცა ცვლილებების განხორციელება შეუძლია. პლუს ამას, განათლების სამინისტრო აცხადებს, რომ ამაში მეც ფიქრობ და მეც ვეკამათები მეთ, რომ დააჩქარონ ეს პროექტი, მაგრამ განათლების სამინისტრო ფიქრობს, რომ უნივერსიტეტთა შიგნით, სახელმწიფო უნივერსიტეტთა შიგნით შემოიტანოს გარე რეფერირების სისტემა, სადაც დოქტორი კი არა, უკვე საერთაშორისო სამეცნიერო კომისია შეაფასებს მათ შესაძლებლობებს და ისე გახდებიან ისინი დოქტორები. რაც შეეხება, თქვენ შეიძლება მაღლახართ და აქედან ვერ ხედავთ ამას, ვერ ხედავთ ამას, მაგრამ რაც ხდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ბევრ სახელმწიფო უნივერსიტეტში, დოქტორანტები, რომლებიც არიან ასისტენტ პროფესორები, ფაქტობრივად არიან შრომითი ექსპლუატაციის მსხვერპლი. სრული პროფესორები არაფერს არ აკეთებენ, ლექციებს არ ატარებენ ბევრს, არც ასოცირებული პროფესორები, მთელი ესე იგი ენერგია, მთელი ეს სამუშაო გადადის მათ კისერზე და მათ აღარ რჩება თავიანთი სადისერტაციო ნაშრომის დასრულების შესაძლებლობა. ამასთანავე გავითვალისწინოთ, რომ დღეს მარტო თუ შეიძლება 2-5 წუთი დავასრულო. ხო არა, დიახ, დიახ, მე დათვლილი მაქვს დრო ზუსტად ჩავედევი, რომ პარიტეტი და თანასწორობა დავიცვა. მალე დავამთავრე. სადვიყავი, აი დავიბრუნოთ, ანუ დღეს მაგალითად ჩემი ფაკულტეტი 200 დოქტორანტს გამოცდებს, მართალია მათი ხარისხი არ ვარგა, შეიძლება ესეც ვთქვათ, მაგრამ დოქტორების დეფიციტი ჩვენთან არ არსებობს. რაც შეეხება სახელმწიფოს მიერ დაგეგმილ კვოტებს, ამასაც მე დიდი სიამოვნებით ვივესალმები, იმიტომ რომ ესეც შეიძლება აქედან არჩას, მაგრამ ცხადია ის უფსკრული, სრული პროფესორის ანაზღაურებასა და რექტორის ანაზღაურებას შორის 1000%, არც მეტი არც ნაკლები, 1000% მეტი ანაზღაურება ჰქონდა რექტორს, რომელიც ჩემი აზრით არაფერს არ აკეთებდა ბევრ შემთხვევაში და 1000% ნაკლები ანაზღაურება ჰქონდა უნივერსიტეტის სრულ პროფესორს. ეს არის სრული დისბალანსი და არასწორი აქცენტი ჩემი აზრით უნივერსიტეტის შიგნით. და რაც შეეხება ერთადერთი მთავარი პუნქტი, რომელსაც მე არ ვეთანხმები ვეწინააღმდეგები, ეს არის პრემიერ-მინისტრის მიერ რექტორის მოვალეობის შემსრულებლების დანიშნვის წესი. მე ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტის სახელმწიფო უნივერსიტეტებს აქვთ ისეთი ორგანოები, მაგალითად სენატი, რომელთაც შეუძლიათ მაღალი ლეგიტიმაცია მიცემ
მოვალეობის შემსრულებლებსაც და მათ აირჩიონ ეს დეკანები, ეს რექტორები. მე ვემხრობ იმას, რომ სახელმწიფოს მხრიდან თანამდებობის პირთა დანიშვნის ტენდენცია უნივერსიტეტის შიგნით შეიზღუდოს და არ არსებობდეს. Და გამოსავალი, მოკლედ ვიტყვი და ამაზე შეიძლება შემდეგ შეკითხვებიყო, გამოსავალს მე ვხედავ იმაში, რომ ვიზა მიმართულად ნელ-ნელა, გრადუალისტურად, ნაბიჯ-ნაბიჯ დაიწყოს სახელმწიფო უნივერსიტეტებში, ესე იგი, აი ამ აკადემიური თავისუფლების, აკადემიური იუკერძოებლობის პრინციპების დანერგვა. Ანუ დვალის კონცეფციის ძირითადი დებულებების, არასაკამათო დებულებების განხორციელება. Didi malot tavatona natia batoma levan maxner rom rigi tsvlebebi ekheba tsirtat sakhets formulasebs da kerdzonis zaremkhleba sapte tken rokot samartis skolis dekani rogor shiapasebdit am tsvlebebs da khoman khedavt garpeul asotkvat sashishroebebs rogor sakhets khoso kerdzon universitetebsatvis madlobt mogisalmebit otsakitse mero gesalobt pirorikshi tsvlebebi ekheba asebe kerdzon universitetebs amaze itkva upre batomats ისაუბრა ამის შესახებ და მათ შორის ეხება იმ ნაწილშიც, რომელიც ეხება რექტორების დანიშნას. ანუ რექტორის მოვალეობის შემსრულებელი იმ კერძო უნივერსიტეტებში, რომლებიც არსებობენ არაკომერციული იურიდიული პირის ფორმით, უნდა დანიშნოს აწი უკვე პრემიერ-მინისტრმა, თუ რა თქმა უნდა ეს ფორმირება დარჩება უცვლელი. ეს იცით რას ნიშნავს, რომ აი კოკა-კოლაში რომ დანიშნოს პრემიერ-მინისტრმა, იქ დირექტორი რო ღმერთმა დაიფაროს, გარდაიცვალოს, და აქედან თავრობა დაეხმაროს კოკა-კოლას, რომ დაუნიშნოს სათანადო ადამიანი დირექტორად. დაახლოებით იგივე ტიპის მიდგომარე ამ შემთხვევაში, ანუ კერძო უნივერსიტეტებისთვის ეს არის ცალსახად ავტონომიურობის პრინციპის შეზღუდვა და უბრალოდ პირადად ჩემი აზრით რაციონალურობის ფარგლებს სცილდება ეს თვლება. ხა რა შეეხება ასისტენტ პროფესორების საკითხს, ასისტენტ პროფესორები დღევანდელი შემოთავაზებული ცვლილებების თანახმად აღმოჩნდებიან ბევრად უარეს მდგომარეობაში, ვიდრე იყვნენ დღეს. ახლა რას გულისხმობს ეს? ასისტენტ პროფესორს დღეს ვისაც უწოდებთ, ესენი არიან დოქტორანტები, რომლებიც უფლებამოსილნი არიან, რომ თავად იყვნენ კურსების ხელმძღვანელები. ანუ ძირითადად აი მაგალითად შემიძლია მოყვე თავისუფალ უნივერსიტეტში ასისტენტ პროფესორები რასაკეთებენ. ასისტენტ პროფესორებად ჩვენ ყავს რამოდენიმე ადამიანი, მაგალითად ერთ-ერთი არის არჩილ გიორგაძე, რომელსაც დამთავრებული აქვს ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტი, შემდეგ აქვს დამთავრებული ჰარვარდის უნივერსიტეტი და მან შექმნა საერთაშორისო საჯარო სამართლის კურსი. ეს კურსი შეგიძლიათ ნახოთ ყველას და მათ შორის შეგიძლიათ ნახოთ კურსის მასალებს. მან დამოუკიდებლად, ანუ სრული პროფესორის ხელმძღვანელობის გარეშე შექმნა ეს კურსი. აჩიკოს როგორც დოქტორის ხარისხის არმქონე იურისტ, დღეს კურსის ხელმძღვანელობა აღარ შეიძლება, თუ კი ეს ცვლილებები შევა ძალაში. ხა ეს რას გამოიწვევს? აჩიკოსთვის გამოიწვევს იმას, რომ მისი შექმნილი კურსით მოუწევს რომელიღაც სხვა სრულ ან ასოცირებულ პროფესორს იგივე კურსის წაკითხვა. აჩიკო იქნება დაქვემდებარებული ამ სრული პროფესორის, ოთ პირდაპირ ჩაიწერა კანონში, რომ უხელმძღვანელებს ან ასოცირებული პროფესორი ან სრული ასეთი ადამიანის საქმიანობას. შესაბამისად მას რა თქმა უნდა ბევრად უფრო ნაკლები დრო ექნება იმისთვის, რომ როდესმე მოიცალოს საერთო დისერტაციისათვის. ეს გამოიწვევს იმას, რომ აჩიკოს საერთოდ დიდი ალბათობით სურვილი გაუქრება, რომ წაიკითხოს ლექციები და კიდევ როდესმე მოამზადოს კურსი. ეხა რას გამოიწვევს ეს სტუდენტებისთვის და უნივერსიტეტისათვის? შეგიძლიათ კითხოთ მის სტუდენტებს. სტუდენტებისთვის გამოიწვევს იმას, რომ ხარისხი კურსის დაეცემა, იმიტომ რომ მოვა ადამიანი, რომელსაც როდესღაც რაღაც დამსახურებების გამო უბრალოდ დაცული აქვს დისერტაცია და ბატონს ვეთანხმები იმაში, რომ ჩვენი რეალობა სამწუხარო არის, მაგრამ ესეთი რეალობა ქონდა, რომ ხშირად დისერტაცია სრულად არასახავს სამეცნიერო კვლევით ხარისხს. ხო, ეხლა რაც შეეხება თვითონ საკითხს, აკადემიური ხარისხი, ანუ სამეცნიერო ხარისხი უნდა ქონდეს თუ არა დეკანს ან რექტორს. საქმე იმაში არის, რომ ეს კანონი არის მორგებული და გათვალისწინებული ყველა უმაღლესი სასწავლებლისათვის და ყველა ფაკულტეტისათვის. შეიძლება არსებობს ფაკულტეტები, მაგალითად ფიზიკის ფაკულტეტი ან ქიმიის ფაკულტეტი ან კიდე არაერთი საბუნებისმეტყველო მეცნიერები შემიძლია ჩამოთვალო, სადაც სამეცნიერო ხარისხს აქვს უფრო დიდი მნიშვნელობა, ვიდრე აქვს სხვა ფაკულტეტებისათვის. მაგალითად,
რომ ავიღოთ სამართალი, მე რა პროფესიაშიც ვარ. სამართლის შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების პირველი 20-ული რო აიღოთ რეიტინგით, სამართლის ფაკულტეტები შეგიძლიათ ნახოთ, რამდენ დეკანს აქვს დოქტორის ხარისხი. კვლევა ხო ჩაატარეთ რექტორების შესახებ, დეკანების შესახებ. აი იურიდიულ ფაკულტეტზე ჩაატარეთ ამერიკის და აიღეთ ასეულში, მსოფლიო ასეულში შესული უნივერსიტეტები და ნახავთ, რომ იქიდან 2%-საც არ აქვს დოქტორის ხარისხი. რატომ იცით? იმიტომ, რომ იურისტებს დოქტორის ხარისხი არ ჭირდებათ, მათ პროფესიული კვალიფიკაცია მათი საქმიანობისთვის ბევრად უფრო მეტად ჭირდება და ადგებათ, ვიდრე შეიძლება ეს ადგებოდეს ქიმიკოს ან ფიზიკოს. ამიტომ ეს ერთზე, ასევე ბიზნეს ადმინისტრება, IT და ბევრი სხვა პროფესია არსებობს. ამიტომ ესე ერთბაშად მოჭრა ერთი უნივერსიტეტის სპეციფიკიდან ან ერთი ფაკულტეტის სპეციფიკიდან კანონების მიღება, ზოგადად როგორც იურისტებს, არ ვიცი, ვინ დაწერა ეს ცვლილებები, შემიძლია ურჩიო, რომ უფრო მეტად დაფიქრდე ხოლმე, რა განზომილება აქვს იმ ნორმებს, რომელსაც ისინი წერენ. ეს არ არის გააზრებული, რასაც ახლა იღებენ. ან მოკლედ რომ შევაჯამო, შემიძლია გითხრათ, რომ ხარისხის გაუმჯობესებისათვის სასიკეთო ნამდვილად არ იქნება ეს ცვლილებები, განსაკუთრებით იმიტომ, რომ ჩემ პროფესიაში, ანუ სამართლის პროფესიაში ეს ბევრად უფრო უარყოფითად იმოქმედებს ხარისხზე, ვიდრე დადებით. ასევე ავტონომიურობის შეზღუდვა და პოლიტიკის ჩარევა განათლების სფეროში ზოგადად იქნება არასასიკეთო უმაღლესი განათლების სისტემის განვითარებისათვის. ეხა ერთი საკითხი მინდა კიდე დავამატო და მეც აღარ ვისაუბრებ და ეს საკითხი არის ერთადად კონტექსტი, რა კონტექსტშიც ახლა იღებენ ამ ცვლილებებს, რომ თითქმის ახალი კონცეფცია უმაღლესი განათლების და ეს არის მხოლოდ დასაწყისი. მოდით ყველაფერს მაშინ მივყვეთ თანმიმდევრულად. თუ კი არსებობს განათლების სამინისტროში ჯგუფი, რომელიც მუშაობს სერიოზულ ცვლილებებზე, ამ ცვლილებების არც საჭიროება არსებობს ეხლა, არც აუცილებლობა არსებობს და მით უმეტეს დაჩქარებული წესით ამის მიღების მოტივაცია არის სრულიად გაუგებარი. მაშინ აგვიხსნას განათლების მინისტრმა, განათლების სამინისტროს რომელიმე წარმომადგენელმა, თუ კი დეკლარაციას იღებენ, სადაც წერენ, რომ მათი სურვილი და მოწოდება არის, რომ სრულიად ავტონომიურად იმართებოდნენ და დამოუკიდებლად უნივერსიტეტები, რომ გააძლიერონ, ხო, გააძლიერონ უნივერსიტეტები. თუ კი კონცეფციაზე მუშაობს სამუშაო ჯგუფი, რომელიც ფართო ჩართულობით გამოირჩევა, ხო, რომელშიც წარმომადგენლები ეყოლებათ ყველა უმაღლეს საგანძლო დაწესებულებებს. მაშინ მოდით ვიმუშაოთ ამ კონცეფციაზე და ამ რაღაც დაჩქარებულ ტექნიკურად გაუმართავ გაუაზრებელ ცვლილებებს დავანებოთ თავი. მე არ ვიცი ახლა ვის მივმართ, მაგრამ მე მგონი წარმომადგენელი განათლების სამინისტროდან აქ. იმედი მაქვს შემოგვიერთება დისკუსიის პერიოდში. მადლობთ ჩვენ მოწვეულს თამაში. მაგრამ იმას ნათიას მოსაძებნის გასავალოდ. ერთმა კაცმა თქვა, რომ მე ვარო ერთადერთი დოქტორიო მარკეტინგშიო საქართველოსიო. მე რომ დაინტერესდნენ, ხონდა დაწერილი დისერტაცია საბჭოთა დროს, ისე ვთქვი, მარკეტინგის მარქსისტული, ისე ვთქვი, კრიტიკული ანალიზი. მადლობთ. ახლა ჩვენ მოგეხსენებათ, ხო, სამი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი და მსურს მათთან გადავიდე რიგრიგობით. პირველი კითხვა არის შემდეგი: კონკრეტულად რა სტუ პრობლემატურად აღნიშნულ კანონმდებლობის შესამცლებებში, როგორ ფიქრობთ, რა იქნება საუკეთესო ცვლილებები და შეიძლება თუ რომ გათვალისწინებული იქნას ეს ცვლილებები თქვენი მხრიდან? ბერექში მსურს ბატონ გუგას კითხო. ისმის, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ხშირად გამჩენი, ანუ კანონს როდესაც ვეცნობოდი, ფიქრობდი, რამდენად სასიკეთო ან საზიანო შეიძლება კანონი იყოს ზოგადად განათლების სისტემისთვის. აქ მე მგონი მთავარი პრობლემა არის ისევ ავტონომიურობის პრობლემა. რომ გადავხედოთ გასულ წლებს, ყველანი მივხვდებით, ამაზე მე მგონი არავინ დაობს, რომ ძალიან დიდი პრობლემები არსებობდა განათლების სისტემაში, ზოგადად ავტონომიურობაში და დეპოლიტიზირების სფეროში. ანუ ძირითად შემთხვევებში უნივერსიტეტები, ეს იყო გარკვეული პარტიების რაღაცა სათამაშო სფერო, რაც შეიძლება აიხსნას მაგალითები, რომ მოიყვანოთ განსაკუთრებით თბილისის სამწუხარო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ეს იყო თვითმმართველობა, ეს იყო 2006 წლამდე ჯერ
tradiția rom prezidenti nișnavda rector, sami șemdec șeikna Șașkinistros regenta sabcio, romelic zilita ce-mi da, complexe buli iho, svatisco saministros, armat de nebismier. Ახლა ყოველ შემთხვევაში მიჩნდება კითხვა, რამდენად შეიძლება გახადოს უფრო ავტონომიური უნივერსიტეტები, საუბრობ სახელმწიფო უნივერსიტეტებზე. Ეს რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში პასუხი არის არა. Პირველი, რაც ყველაზე დიდ პრობლემას წარმოქმნის, ეს არის ძალიან დიდი ბიუროკრატია, მოგეხსენებათ დემოკრატიის შემთხვევაში, განსაკუთრებით ლიბერალური დემოკრატიის შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს. Გამიჯვნის ხელოვნებასთან, რამდენ მეტი გამიჯვნაც არსებობს სახელმწიფოსა და სხვადასხვა ინსტიტუტებს შორის მით უფრო დემოკრატიულია ქვეყანა და მით უფრო კარგად მუშაობს გარკვეული ინსტიტუტები. Მაგალითად, გამიჯვნა თუ არსებობს სახელმწიფო და რელიგიას შორის, რაც უნდა არსებობდეს, ასევე უნდა არსებობდეს გამიჯვნა სახელმწიფოსა და განათლებას შორის. Აი, მაგალითად, ის ყველაზე ცნობილი მისაღები კანონი, რომელსაც ახლა ამუშავებენ, ეს არის პრემიერ-მინისტრის მიერ, სწორედ განათლების მინისტრის სამინისტრო თავზე პრემიერ-მინისტრის კანდიდატურას და პრემიერ-მინისტრი ან ადასტურებს, ან არ ადასტურებს მას და შემდეგ ხდება ეს კანდიდატი რექტორის უფლებამოსილება მას გადაეცემა და მოვალეობის შემსრულებელი ხდება. ზოგადად ეს არის ძალიან არასწორი მიდგომა, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ მაგალითად აი სიპი ხო არის საქართველოს საპატრიარქო. Საქართველოს საპატრიარქოს, რომ გადაუწყვიტოს მაგალითად პრემიერ-მინისტრმა მინიხოს პატრიარქის მოვალეობის შემსრულებელი. ხო, ნუ ძალიან აბსურდია და ახლობით იგივე თემაზე შეიძლება ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. Რა თქმა უნდა, ილახება ავტონომიურობის პრინციპი. Მეორე ასევე ძალიან დიდი პრობლემა რაც არის თვითონ ასისტენტ პროფესორების საკითხი არის, მაგალითად არსებობს თესეუში 232 ასისტენტ პროფესორისგან მხოლოდ 56-ს არ აქვს დოქტორის ხარისხი, ილიაუნიში 52 ასისტენტ პროფესორისგან 29 კანდიდატს. Კიდევ ერთი პრობლემა ჩნდება ამ შემთხვევაში. აი ეს ასისტენტ პროფესორები, რომლებსაც შეუჩერდებათ მუშაობის საშუალება და მათ როგორც ფინანსური, ასევე სტატუსი, ფინანსური უზრუნველყოფა, ასევე სტატუსი დაუქვეითდებათ, რამდენად იმუშავებენ ისინი და რამდენად ექნებათ სურვილი გააგრძელონ აკადემიური სამსახური, ხო? ამ შემთხვევაში ძალიან თვალნათელია, რომ მათი ფინანსური ანაზღაურება, როგორც მართლაც უთანაბრდება მოწვეული ლექტორების ანაზღაურებას და ერთ საათში 10 ლარი და 20 ლარი თუ უნდა მიიღონ ადამიანები, რომელსაც მაგალითად დოქტორანტურა საკეთებს, რომელიც უცხოურ ძალიან მნიშვნელოვან და რეიტინგულ უნივერსიტეტში, რა თქმა უნდა, ეს არის არასამართლიანი, მათ კარიერული წინსვლის საშუალებაც აღარ ექნებათ. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ საქმე გვაქვს ხელისუფლების დობასთან. ასევე კიდე მიჩნდება ხოლმე კითხვა, რომელიმე ხელისუფლებას უნდა ვანდოთ თუ არა განათლების სისტემა. მაგალითად, ილიაუნიზე შემიძლია ვისაუბრო, ეს იყო ოთხი ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ობიექტი ჩამოართვა სახელმწიფო ილია სახელმწიფო უნივერსიტეტს. ერთ-ერთი არის მაგალითად საცურაო კომპლექსი ქარიშხალა, რომელიც ჯერ გადასცა უნივერსიტეტს, შემდეგ გაყიდა. უნივერსიტეტმა ჩადო 900,000 ლარი ამის ემაში რემონტში, თუმცა ეს პული რა თქმა უნდა არ დაუბრუნდა. ეგრეთ წოდებული ზაკოს შენობა, რომელშიც 2,900,000 ლარი ჩადოთ და ზოგადად გათვალისწინებული იყო, რომ სხვადასხვა ადგილას უნივერსიტეტის სხვადასხვა ორგანოები გაერთიანებული იყვნენ და ყველას ერთად ემუშავა, ანუ ყოფილი თავდაცვის სამინისტროს ყოფილ შენობაში ვაკე საბურთალოზე. ასევე არის აბასთუმის ობსერვატორია, რომელიც ძალიან წარმატებით მუშაობდა, ამაშიც შეიძლება 2,900,000 ლარი. აბასთუმის ობსერვატორიაში ჩამოდიოდნენ უცხოელები, ქართველი სპეციალისტები და ძალიან მნიშვნელოვანი კვლევები იყო. ასევე უცხოელების ინსტიტუტის მიწა, რომელზეც ცნობილი რესტორანი არის დღეს გახსნილი, ლატრუფე. ანუ მივდივარ იქამდე, რომ ზოგადად საუბარი, როდესაც მიდის რაღაცა დათმობებზე, ჩვენ უნივერსიტეტს ყოველთვის უნდა ქონდეს საშუალება, რომ იურიდიულად მაინც დაიცვას თავისი პოზიციები. ამ შემთხვევაში, როდესაც ძალიან მცირდება იურიდიულად დაცვის საშუალებები, უკვე არავითარ გარანტიაზე არ შეიძლება საუბარი, რომ უნივერსიტეტი იყოს ავტონომიური და ამ ავტონომიურობამ შექმნას ის აკადემიური სივრცე, რომელიც შექმნის უფრო მაღალ განათლებას საქართველოში და ეს რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით. მადლობთ.
ბატონო ილია, თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით და შეიძლება ეკითხოთ რომ გამოცეთ პასუხი, როგორ შეიძლება რომ ხოს გათვალისწინება, ანუ აღნიშნე არსანთ როგორ ორგანიზებს აზრის მსხვილს. Реально, პროექტში დიმანდავას გიფით, ვთქვათ, ამ ორგანიზებას ადამიანთა ციკლი ჩართული სამთავროთა კავშირი და ვერ მოახერხე სათანადო თვა. დიმანდავას გადავუდით სტუმრებს, რომლებიც მოვიდნენ დღეს და მარტივად რომ ვთქვათ, როგორ უნდა მოხდეს ჩვენი აზრი გათვალისწინება, მგონი ზოგადად ბატონო დაეთანხმები რომ თენი პოლიტიკა მარტივია იმისაკენ რომ ჩვენი აზრი, ანუ არავის აზრი არ იყოს გათვალისწინებული და რასაც რა სახელმწიფოს სწორად ის იყოს გაკეთებული. Ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია და ძალიან მარტივი რაღაცები ძალიან ბევრი ვისაუბრეს ხოლმე და არ მინდა მე კიდევ დავამატო იგივე არგუმენტებით ვისაუბრო. Ну, პირველად ყოვლისა გამოეხმაურები ლევანს, რომელმაც თქვა რომ თურმე ესე იგი საფაქტო გააჩქვა დეკანს რა ხელფასი უნდა ქონდეს, ზოგადად გააჩქვა ვის რა ხელფასი უნდა ქონდეს უნივერსიტეტში. რა თქმა უნდა, ეს ჩემი აზრით არის აბსურდი და მარტივად აკეთებდა ეს თემა რა თქმა უნდა მარტივად ეს რატომ არის აბსურდი? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საქმე გვაქვს ისეთი რაღაცაზე, რაც ქვია შრომა და ამ შრომის ანაზღაურებაზე, შეუძლებელია ჩვენ სახელმწიფომ წინასწარ იცოდეს ვინ ან წინასწარ ან თუნდაც მუშაობის პროცესში გაერთოს ვინ რა სახის სამუშაოს ასრულებს და წინასწარვე განუსაზღვროს მას ესა თუ ის ხელფასი, ხო? ნათელია თუ უნივერსიტეტს სურს რომ ის იყოს ასე კარგი უნივერსიტეტი და ეს შესაძლებელია ხო კონკურენციის პირობებში, მასთანავე ის იზრუნებს იმას რომ მაქსიმალურად მიიღოს მაქსიმალური ასაუბრა იმ ადამიანმა ვინც იმსახურებს ამას და ვინც უნდა რომ დარჩეს ხო ამ უნივერსიტეტზე. აი მარტივი ლოგიკა. თუ სახელმწიფო ერევა თავისი ნებით და თქვა IP-ის გარდაქმნის სიპატამ მარტივად თქვა არაკომერციულ იურიდიულ პირს რომელიც მეტი ავტონომიით სარგებლობს, რომელიც არის ახლა ილია სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც არის TSU ასე თქვა, რომელიც ჩემი აზრით გარკვეული დადებითი რეფორმის შემდეგ რამოდენმე ერთი წელს უკან გახდნენ IP-ები, ეს გარკვეული უფრო ავტონომიურია, რადგან სახელმწიფო თვლის რომ მან უნდა ამ მაქსიმალური ჩარევა განახორციელოს, რა თქმა უნდა, ის ამით ფაქტობრივად წყობს კონკურენციასაც. ანუ ეს ნიშნავს რომ სახელმწიფო თვლის რომ რაღაც გარკვეული სახელმწიფო უნივერსიტეტი გარკვეულ სივრცეში უნდა მოქმედებს, სხვა სივრცეში უნდა მოქმედებს და სახელმწიფო უნდა შეიტანოს იქ თავის რეგულაციები, რაც არის დამღუპველი ჩემი აზრით, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფო უნივერსიტეტი არ იკონკურირებს სხვა უნივერსიტეტებთან, ჩვენ მივიღებთ ის პროცესს, რომელიც გვაქვს. და გვაქვს ის კატასტროფული სიტუაცია, როდესაც მაგალითად სწავლობს ათასობით სტუდენტი სახელმწიფო უნივერსიტეტში და მე ალბათ ჩემს დაკითხვას ჩემი ეს სუბიექტური აზრი არ ვიცი, ამიტომ თუ არ და იმე თქვენ პირადი გამოცდებიდან ეს გეცნობთ, განათლებას აქედან ათასობიდან იღებს ალბათ ათობით ადამიანი ნამდვილ განათლებას. როდესაც ეფექტიანობა, ანუ ეს არის ეფექტიანობა, ხო? როდესაც ეფექტიანობა კერძო უნივერსიტეტებში არის გაცილებით მაღალი, ხო? ნებისმიერ კერძო უნივერსიტეტში რომ ავიღოთ. აქედან გამომდინარე ძალიან მარტივი რაღაცის შეზღუდვა უნდა, ძალიან არ ვისაუბრებ და იურიდიულად, ძალიან მარტივი რაღაც კონკურენციის შეზღუდვა უნდა სახელმწიფოს თავის თქმებით და თulis რომ მან უფრო კარგად იცის რა აი ანაგროს უნივერსიტეტის რა პრობლემები აქვს უნივერსიტეტს და ეს რა თქმა უნდა თქვენ კითხვათ შეეხება ჩემი აზრით სახელმწიფოს აი ამ რიტორიკიდან გამომდინარე რომელიც არსებობს ჩემი აზრით არ სულს არასდროს შეგვაჩნდება და არ თავის რაღაც იდეები. დიდი მადლობა. მადლობთ ახლა პიტკეთ ბატონ გიორგისთან ანალოგიურად თქვენი აზრი მოგახსნათ ამის ნაკაში. დარგეთ მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის მართლა საინტერესო და აქტუალური თემაა და რაც შეეხება ზოგადად აღნიშნულ ცვლილებებს მე ვესტები კონკრეტულად უშუალოდ აღნიშნული პროცესის სამართლებრივ შეფასებას როგორც იურისტი რა დახვდი რომ ეს არის მნიშვნელოვანი და საერთოდ უმჯობესი იქნებოდა ბილეთს თავდაპირველად დაგვეწყო ამ შეფასებით. ზოგადად განათლებასთან დაკავშირებით ჩვენთან სამართლებრივი პრაქტიკა არის საკმაოდ რა ვიცი არაიმედის მომცემ ყოველ შემთხვევაში რადგანაც როგორც წესი ცვლილებები განათლებასთან დაკავშირებით გამოდებლობაში ხორციელდება დაინტერესებულ მხარეთა ჩართულობის გარეშე და მე შემიძლია ამის მარტი მაგალითად მოგიყვანოთ 2012 წლის დეკემბრის ბოლოს განხორციელებული პირველი ცვლილებები, როდესაც სამივე მოსმენით კანონის მიღებას დაჭირდა მხოლოდ 4 დღე. ამ შემთხვევაში ფაქტობრივად არ ყოფილა კონსულტაციები დაინტერესებულ მხარეებთან და სამწუხაროდ ანალოგიური ნიშნები შეინიშნება ეხლაც, როდესაც საუბარი შეეხება უმაღლესი განათლების შესახებ კანონში ახალი ცვლილებების შეტანას. გასაგებია, რომ თავრობა მოწადინებულია განიხილოს აღშარებული წესი, თუმცა სასურველია არსებობდეს გარკვეული აუცილებლობა იმისთვის, რომ მოხდეს კანონის დაჩქარებული წესით განხილვა. ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახალგაზრდა ეგურის ასოციაციას მიგვაჩნია, რომ არ არსებობს აუცილებლობა და
აჩქარებული წესი მსგავსი ტიპის კანონის განხორციელება და სასურველი იქნებოდა მსგავსი ტიპის დისკუსიების მოწყობა და დაინტერესებულ მხარეთ აზრის მოსმენა განსაკუთრებით უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების აკადემიურ პერსონალის, ასევე სტუდენტების და ნებისმიერი მხარეს თუნდაც არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც მუშაობენ აღნიშნული მიმართულებით და ეს გაცილებით უფრო მაღალ ლეგიტიმაციას შეძენდა კანონს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ გაცილებით საინტერესო რედაქციამდე და ვერსიამდე შეიძლება მიუსულიყავით კანონის რედაქციის კანონის მიღების შემთხვევაში. Ეს რა შეეხებოდა ჩართულობის ნაწილს. მეორე საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხი ამ კანონში არის ჩადებული რექტორის დანიშნვის წესთან დაკავშირებით, რაზეც ასევე მინდა აღნიშნო, რომ არის საკმაოდ უნდოვანი და არაორაზროვანი ჩანაწერი, თუ რა შემთხვევაში ხდება. ზოგადად ეს ვრცელდება ყველა უნივერსიტეტზე, მაგრამ დიდი ალბათობით ეს გავრცელდება იმ უნივერსიტეტებზე, რომლებიც გადავლენ საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსზე, ან შეიძენენ ამ სტატუსს. თუმცა ეს არ არის კარგად გამიჯნული კანონში, უნდა აღინიშნოთ ეს პუნქტი საჭიროებს ამ შემთხვევაში დახვეწას და ნებისმიერ შემთხვევაში აკადემიური საბჭოს პირისპირ დაყენება პრემიერ-მინისტრის ნებისა, რომელიც დანიშნავს უნივერსიტეტის ხელმძღვანელს, მის რექტორს, ამ შემთხვევაში შეიძლება ჩაითვალოს, როგორც სახელმწიფოს მხრიდან ჩარევა უნივერსიტეტის ავტონომიაში. თან ეს არის არა ირიბი ჩარევა, არა ზეწოლა, არა ის, რაც აქამდე ხდებოდა, თუნდაც იმიტომ, რომ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების რექტორები სახელმწიფო უნივერსიტეტების შემთხვევაში ინიშნებოდნენ მთავრობის ინტერესის შესაბამისად და თუნდაც ამას მოგვიანებით და შევეხებით, ანუ ეს იმოგო პირდაპირი ჩარევა ლეგალური საფუძვლით ამ შემთხვევაში და ესეც არის საკმაოდ დიდი ხარვეზი აღნიშნული კანონმდებლობის. რაც შეეხება კიდევ ერთ პუნქტს, აქაც იყო კამათი იმის შესახებ, უნდა იყოს თუ არა აკადემიური ხარისხის მატარებელი რექტორი, ან უნდა იყოს თუ არა იგი დოქტორი. გადავხედოთ ზოგადად როგორი იყო ჩანაწერი ამასთან დაკავშირებით. 2004 წლის ბოლოდან შეიძლებოდა უნივერსიტეტის რექტორად დანიშნულიყო ადამიანი, რომელიც იყო იმ კონკრეტული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების ან სხვა რომელიმე უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების პროფესორი, ან მას ჰქონდა რაიმე ფორმის შეხება უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების, ასე ვთქვათ, სისტემასთან და ჰქონდა მუშაობის გამოცდილება. ამ არსებობდა ბმა პიროვნებასა და უნივერსიტეტს შორის. თუმცა 2010 წლის 16 ივლისს განხორციელებული ცვლილებით აღნიშნული შეზღუდვა უკვე მოიხსნა და ნებისმიერ პირს შეეძლო გამხდარიყო რექტორი უნივერსიტეტების. Ну, კარგად გახსოვთ ალბათ, ვინ გახდა ამ პერიოდში და რომელი უნივერსიტეტის რექტორი და შეიძლება მარტივად ვთქვათ, რომ ეს იყო კანონი, რომელიც მოერგო ერთი კონკრეტული ადამიანისთვის. შეიძლება არ მინდა ცუდად გამომივიდეს თქვა, მაგრამ სამსახურის შოვნას ან მის რექტორად დანიშნას მთავრობის ინტერესიდან გამომდინარე. ანუ ეს პირდაპირ მიგვითხრებს იმას. დღეს რაც შეეხება, არის ასევე მეორე საინტერესო მომენტი, უნდა გახდეს თუ არა დოქტორი. Ну, ამაზე მე როგორც იგულის პასუხისგაცემა გამიჭირდება და უმჯობესია განათლების პროფესორ სპეციალისტებმა იმჯობოთ, მაგრამ თავისთავად ცხადია, რომ უნივერსიტეტის ხელმძღვანელსა და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებას შორის გარკვეული ბმა უნდა არსებობდეს. და ამ შემთხვევაში დოქტორი გულისხმობს იმის, რომ ასე იქნება გარკვეული ბმა და ეს ჯობია ისევ იმ რედაქციას, რაც გვაქვს იმ გაგებით, რომ ნებისმიერ პირს შეუძლია გახდეს უნივერსიტეტის ხელმძღვანელი, ესე რომ ვთქვა. და აქვე არის საინტერესო მომენტი ზოგადად, თუ როგორ აისახება ეს კანონი მიღების შემთხვევაში უკვე მოქმედ რექტორებზე, ანუ ეკნებათ მათ საშუალება იყვნენ დარჩენ პოსტზე იმ ბადით, რა ბადითაც არიან არჩეული, თუ ეკნება კანონს ასე ვთქვათ უძალა მათი მდგომარეობის დასამცირებლად. ეს საკითხიც არის ღია დატოვებული მოცემულ კანონში და ესეც მიგვაშია ნოვარი ხარვეზი და კიდევ ერთი ხარვეზი, რომელსაც მინდა ხაზი გაუსვა ამ კანონში გახლავთ რეგენტთა საბჭოს შენარჩუნება იმ რედაქციით, რა რედაქციითაც ფიქსირდება. მოვახდეთ ციტირებას. აღნიშნული ინსტიტუტი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების მართვის და კოორდინაციის ეფექტურ იურიდიულად გამართულ ინსტრუმენტს წარმოადგენს. მაშინ, როდესაც ადამიანები, რომლებიც დღეს მუშაობენ აღნიშნულ კანონმდებლობაზე, მიიჩნევდნენ უნივერსიტეტის ავტონომიის შეზღუდვის ერთ-ერთ წინაპირობას, სწორედ რეგენტთა საბჭოს ინფორმით არსებობას, რაფორმითაც ის არსებობდა და არსებობდა დაპირება მოცემული ინსტიტუტის შესვლის შესახებ. თუმცა, როგორც ჩანს, იგი აღმოჩნდა საკმაოდ გამართული და ეფექტური ინსტრუმენტი ახალი რედაქციის მიხედვით. მოკლედ, შეიძლება ამ კანონს გავაკეთოთ ესე შეფასება, რომ ეს არის ნაშქარევად მიღებული ერთის მხრივ და მეორეს მხრივ არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და შეიცავს არაერთ ხარვის და საჭიროა მისი შემდგომი დამუშავება იმისთვის, რომ მოხდეს როგორც უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების ინტერესების დაცვა, ასევე ზოგადად არ დაზარალდეს თვითონ უპირველეს ყოვლისა მოქალაქეების და სტუდენტების ინტერესები, რომელთა განათლების უფლებაც უნდა იყოს რეალიზებული ყოველივე ამის შედეგად. მადლობთ ყურადღებისთვის. მადლობთ ბატონო გიორგი. ახანცურს კითხვით გადავიდი აუდიტორიასთან. მარიამ. დიდი მადლობა. იაკო ხუჩია, თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლა. მე ვიცი, მე მგონი საკმაოდ თითქოა კითხვა რომ დავსვა, კარგად გავიგე, რაც ეს ამ ხალხმა უბრალოდ ჩემი მოსაზრების გამოთმამდე სულ რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით. პირველი რაც შეეხება რექტორის და დეკანის სტატუს, სამეცნიერო სტატუსს, ამდენად უნდა იყვნენ ისინი
doctorebi tu ar unda iqvni. Citra universiteti martele ძალიან მნიშვნელოვანი დაწესებულება განათლება მნიშვნელოვანი დარგია, მაგრამ საქართველოს პრეზიდენტი და თავრობის არც ერთი წევრი შეიძლება ნებისმიერი წევრი შეიძლება იყოს შენას სკოლაც არ ქონდეთ დამთავრებული, არანაირი დოქტორის სტატუსზე აქ არ არის საუბარი. არავინ არ მითხრას, რომ უნივერსიტეტი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ქვეყნის მართვა. ნებისმიერი კონკრეტული დარგი, განათლების მინისტრი ავიღოთ, ალბათ სპეციფიური დარგი, ენერგეტიკის მინისტრი, ანუ ნებისმიერი ესეთი მართველი თანამდებობის პირი შეიძლება არ იყოს კონკრეტულად იმ დარგის სპეციალისტი. თან საერთოდ რა ბაზეა საუბარი, როგორ შეიძლება ვთქვათ, რომ დოქტორი აუცილებლად უნივერსიტეტთან ბმას ნიშნავს? რა კავშირი აქვს უნივერსიტეტის რექტორს სამეცნიერო საქმიანობასთან პირდაპირ? უნივერსიტეტის რექტორისთვის ნამდვილად ახორციელებს რექტორის საქმიანობას. საცალია ხალხო მეცნიერებისთვის. აქ საუბარი არის მაღალი კლასის მენეჯერზე, რომელსაც შეუძლია მართოს კონკრეტული დარგი. ჩვენ ვიცით ის, რომ სიტყვაზე მთავარია კარგი მენეჯერია, სიტყვა ცოტათი გახუნდა, იმიტომ რომ ყველაზე ამას ლაპარაკობდნენ ახალ წარსულში, რომ რაღაცა დანიშნავდნენ არა პროფესიონალს, არა კვალიფიციურს და იტყოდნენ მართალია კვალიფიციური არ არის, მაგრამ კარგი მენეჯერია და ის არც კარგი მენეჯერი იყო და არც არაფერი. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყოველთვის ასე ლაპარაკობ. მეორე, ბატონმა ლევანმა თქვა, რომ 200-მდე დოქტორი გამოდის თითო წელს საქართველოს რომელიღაც ფაკულტეტზეო და ეს ამიტომ დოქტორების პრობლემა არ არის. შეიძლება ვწდები, არ ვიცი, ასე გავიგე, თუ ვწდები კი ბოდიში გიხდი. მე მგონია, რომ პრობლემა არ არის, კი ზუსტად ეგ არის პრობლემა. ჩვენ 200 დოქტორის მომზადება მთელ საქართველოს ყველა უნივერსიტეტს ერთად არ შეუძლია. ჩვენმა უნივერსიტეტმა მაგალითად სადოქტორო ფაკულტეტი არ გვაქვს იურიდიულ ფაკულტეტზე. რატო? იმიტომ რომ ზუსტად ვიცით, რომ ამას ვერ შევძლებთ. იმ სტანდარტებით, რა სტანდარტებითაც გვინდა. და 200 დოქტორანტის გამოშვება, კი არა, ხახო 5 დოქტორანტს ვერ გამოუშვებთ. მაგალითად, ადმინისტრაციულ სამართალში, ჩემ სპეციალობაში, საქართველოს თლიანად არ შეუძლია, საქართველოს რესურსს ადგილობრივს თუ უცხოელებს არ მოიხმართ ვინმეს, არ შეუძლია 20 დოქტორანტის გამოზარდოს. რაზე ლაპარაკობთ ჩვენ, რომ 200 დოქტორანტი თუ ჩვენ გამოუშვით უნივერსიტეტმა ერთ ფაკულტეტზე, ან თქვენ თელ უნივერსიტეტში, და ვფიქრობთ, რომ დოქტორების პრობლემა არ მიდგას. კირქით ზუსტად ეს არის პრობლემა. და მესამე, სულ პროფესორები არაფერს არ აკეთებენ და იქ ამ ვიღაცებს ამუშავებენ, ვინც დამწყები აქვს. ხალხო, ეს მარტო საქართველოში კი არ ხდება. მთელ მსოფლიოში არის ესე. სრული პროფესორი არ აკეთებს ყოველდღიურ საქმეს. მას მასალებს და თანაავტორობის ინსტიტუცია ზუსტად ესაა. თქვენ ვიცით ალბათ, რომ გამოქვეყნებული სტატიებში ერთი არის ვიღაც ცნობილი პროფესორი, ვიღაც კონკრეტული ტიპი და მეორე არის ადამიანი, რომელიც აი ჯერ არ პროფესორი არ არის საერთოდ და ნაჰაჰა ახლა დაიწყო ეს მოღვაწეობა. ეს ყველგან ესე, აქ ნაშრომის ძირითადი ნაწილი მისი მომზადებულიც არის. თქვენ ყველანი ხვდებით, როცა ეს ნამუშევარს შეხვდებით, რომ უნივერსიტეტში თქონია ეგეთ შემთხვევა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ამიტომ ეს არამე გასაკვირი არა, ეს ძალიან ბუნებრივი მოვლენა ყველგან, არა მარტო საქართველოში. და მესამე, რაც მინდოდა თქვა, რომ აქ საუბარი იყო CP უნდა იყოს თუ IP უნდა იყოს. ამაზე საერთოდ როგორ შეიძლება რამენაირი ტიპის კამათი. როდესაც უნივერსიტეტი იქნებოდა ის როგორც მართლობითი ორგანო, სადმე შექმნილა CP რას ნიშნავს? საჯარო სამართლის იურიდიული პირი ნებისმიერ განმარტებაში, ახლა თუ საჯარო სამართლის იურიდიულ პირის არსში ჩავწვდებით, ეს არის ის ორგანო, რომელიც ახორციელებს რაიმე მართლობით საქმიანობას ქვეყანაში. ახლა უნივერსიტეტი რომ მართლობით საქმიანობას არ ახორციელებს და ამ მიზნით ის არ შეუქმნია არავის მსოფლიოში, რომ სახელმწიფოს რაღაცა მართლობითი სადგომი და ბურჯი უნივერსიტეტი არის, ამას განკითხება უნდა. და მეორე, დაუშვათ თქვით ყველაფერი, დავიწყეთ და თქვით, რომ CP უნდა იყოს. რანაირი CP უნდა იყოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი უნივერსიტეტი? იცით როგორი CP დაახლოებით, როგორც არის საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია, როგორც არის საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელსაც არანაირი კავშირი არ იქნება მაინც სახელმწიფო მართვასთან, იმიტომ რომ მისი ბუნება არ არის ეს. მისი, მაგრამ ეს ყველა საჯარო რეესტრი მაგალითად CP-ა და მისი ბუნება არის მართლობითი, ის მართავს რაღაცა კონკრეტულ დარგს. ანუ კონკრეტული ვიწრო დარგის სამართავად შექმნილი დაწესებულება, რომელიც აი ხელაც არ არის, რომ მაინც და მაინც არის CP. და ამას ვაკეთებთ, რომ უნივერსიტეტები უნდა იყვნენ CP-ები. ეს რომც იყოს, მე ამის პრობლემა არ მაქვს. მე მგონია, რომ უბრალოდ სასაცილოა ეს ყველაფერი. მაინც ეს იქნება ერთი და იგივე და ახლა რაც შეეხება უნივერსიტეტის რექტორი უნდა დანიშნოს პრემიერმა თუ რაღაცა, მე ამას არ ჭირდება უმაღლესი უდულ განათლება. მე ვიყავ პირველი კურსის სტუდენტი, როცა გავიგე, რომ როინ მეტრაველი პატიცემული ადამიანი პრეზიდენტისგან ინიშნებოდა შევარდნაძისგან. და ყოველთვის მიკვირდა სხვათა შორის, აი რაშვაში იყო ან შევარდნაძე, ან როინ მეტრაველი, ან უნივერსიტეტი ერთმანეთთან. იმიტომ კი არა, რომ როინ მეტრაველი კარგი იყო ან ცუდი იყო, ან შევარდნაძე იყო ცუდი და კარგად თუ შეარჩევდა ვერავის ან ცუდად შეარჩევდა. ამას არ აქვს მშვენიერება. ინსტიტუციურად რა ბმა არსებობს ამ ხალხ შორის? რატომ უნდა იცოდეს ქვეყნის პრემიერმა კონკრეტული კაცი გამოდგება თუ არა რექტორად? აი საიდან ფლობს ამ ცოდნას? აი რა ცოდნა შეიძლება ჰქონდეს ასეთი? ან ეს აი ხო ხვდებით, რომ რაღაცა ფლად კარგად ვერ არის დანიის სამეფოში, როგორც ითქვია. აი ზუსტად ეგრეა სამართალშიც. ადეკვატურობა იურისპუდენცია არ ჭირდება.
გარკვეული ცვლილებები არის ზოგადად არაადეკვატური და რაც არ უნდა ვასაბუთოთ ის ჩარჩოში რომ ჩაჯდება. მადლობთ ყურადღებისთვის. ერთი წუთი აი ბატონმაც მახსენა, ილომაც მახსენა, ქალბატონმა დეკანმა. თქვენ მოგეცემათ შანსი რაღაც. მომეთ ეს ჩემ მიმართ კითხვა იყო. თავისი შეგაზრდა და შენ თქვენ უკვე მაშინ მოდი და თქვენ დიახ გარკვეული. ეს შენიშნა მე იაგოსეც ახოი ამ იურისტია და კარგად ხსნის ესე იგი ამსადმე მე იურისტი არა ვარ. შინაარსობრივი შეკმილა შინაარსობრივი ესეთი შენიშნა მეკნებოდა. თქვენ საუბარი დაიწყეს მარქსის ციტატით, ანუ გასაგებია აბსოლუტურად სოციალისტური მიდგომაგაც საკითხისად. აი ესეთი მიდგომა არის, ესეთი მიდგომა რომ თქვენ ჯერ აბსოლუტური დისბალანსი ესეთი ფრაზა არ არსებობს, ალოგიკურია და რაღაც დაუფიქრით ხომ. კარგი, დისბალანსი ხელფასებს შორის, პროფესორს, ასოცირებულ პროფესორს თუ რექტორს თუ ვინ. თქვენ ალბათ იცით გიადოალის კონცეფცია, რომელიც ირგვლივ არის დიდი დისკუსიები და ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს. თუ არ ვთქვი მათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელიც განიხილება, ეს არის საერთაშორისო ანუ ცნობილი პროფესორების ან ჩვენი ქართული მეცნიერების ჩამოყვანა საქართველოში და მათ ჩართვა აი ამ პროცესის მართვაში. როგორც წარმოგიდგენიათ, გია დვალი ჩამოვა საქართველოში სამუშაოდ, თუ თქვენ მათ დაუნიშნეთ ხელფასი ისეთივე, როგორც თქვა პროფესორს პლუს 1.35. ანუ ეს ზოგადად აბსურდია. უნივერსიტეტის სახელმწიფო უნივერსიტეტების ბიუჯეტების 4-დან 10%-ამდე არის სახელმწიფო დოტაცია. დანარჩენი ფული არის მათ მიერ ნაშოვნიერად წოდებული, ანუ გრანტების და ქტუნათის გადასახადი. ესე იგი, უწყება, რომელიც სამინისტრო, რომელიც გაძლევს ბიუჯეტის 4%-ს, განსაზღვრავს მე შემდგომში ხელფასებს ამ თუ იმ პროფესორის, რექტორის და ასე შემდეგ. ანუ ეს თავისთავად სოციალისტური მიდგომა, რომელიც თავისთავად აფერხებს განვითარებას და ყველგან მოტივაციას უწყობს პროფესორს თუ სტუდენტს თუ დოქტორანტს რომ საერთოდ განვითარებას და წინ წავიდეს. და კიდევ ჩენიშნა ცოტა პირადულია, მაგრამ მე ვარ ეჭვმაკ რო აქ დამსტრეს საზოგადოება შორის ყველაზე უფროსი, რომელიც მოვისწარი სოციალისტურ საქართველოს და ვიცი რა არის სოციალიზმი. ამიტომ ძალიან კარგად მახსოვს როგორ დაგვენხო თავზე ეს ქვეყანა, რატომ მას დაგვენხო და რა იყო პრობლემა. ანუ ძალიან ძნელად ვიგებ ეს მარქსისტულ რაღაცა ციტირებას და ბალანსისთვის ან რაღაცა თანასწორობისკენ რაღაცა ტოლვას აი ამ სფეროში, რომელიც არის ვთქვა თუნდაც განათლება და ესე თავისუფალი სფერო, როგორც არის მეცნიერება. ეხლა ხო შეიძლება აი დიახ მიკროფონი მეწოთ ბატონო ლევანს და შემდგომ დასვითქვე კითხვით შეიძლება. ანუ ჯერ ბატონო ლევანს ბატონო, თუ შეიძლება რომ ორი წუთში ჩავედიოთ, იმიტომ რომ შეიძლება ძნელია, ეხლა აბსურდი და დაგიბობა. აა, ანუ ყველა თუ მას კითხავს პასუხს გასაცემად. დიახ, პასუხს გავცემ ეხლა, ძალიან გთხოვთ. დროში ჩავედი, ეს ნაკლებ დროს წაკართვენ. მოდი თავიდან აქ ერთი რეპლიკა იყო, ნუ ეხლა მარქსზე და იმაზე და სოციალისტური იყო ის საქართველოს, რომელიც თქვენ დაგეკხოთ თუ არა, ამაზე თუ გინდათ ცალკე ვისაუბროთ. ცალ არა, ის არისო, ის არისო სოციის იყო ტოტალიტარული რეჟიმი. 92 წელს. ხო და თქვენ არ მოსწრები. არ მოსწრები ვარ, მაგრამ მოდით რა, თქვა სოციალიზმი, მე ვიცი შვედეთის, ნორვეგიის, ფინეთის, დანიის და ეს ხო არა, ეგ ტერმინზე დავა, ძალიან ხო. არ არის და დიდი ბოდი. არა, მე არ შეგაწყვეტი მე თქვენ. შვედეთი სოციალიზმი არ არის. ეს თქვენი აზრია და მე ვსაუბრობ სხვა აზრია. შეიძლება და კარგი, რა, ძალიან ხო დავაჩქარე. მოდით დავიწყოთ 200 დავიწყოთ თუ თავიდან. მაგრამ მარქსის თემა რომ მოვჩეთ, აქ რო თქვენს რო აი მარქსი აქ ვიღაცა მარკეტოლოგს დაცული დისერტაცია თქვა და აქვს და შეიძლება უხარისხო იყოს ის, მაგრამ აი ძალიან პატრისაცემ პოლიტოლოგი გია ნოტია სადოქტორო და საკანდიდატო დისერტაცია ორივე მარქსი აქ თუ არ ვწდები დაცულ. ყოველ შემთხვევაში ერთი მაინც ეს ცალკე. რა შეიძლება აი ბატონმა იაგომ ძალიან კარგად ჩენიშნა ბევრი რამე, 200 დოქტორანტს რო უშვებს უნივერსიტეტი, ეს პრობლემაა, ამაშიც მე პრობლემას ხედავ, მაგრამ ეს იყო პასუხი იმაზე, რომ არ არიან დოქტორანტები, დოქტორები ვერ ხედავთ ჩვენ დოქტორანტებს, დოქტორების დეფიციტია, გარდა სახელმწიფოს მიერ გამოშვებული დოქტორებისა, ბევრ მეცნიერებაში ჩვენ ყავს, ესე იგი, სოფლიოს უნივერსიტეტებს დამთავრებული დოქტორები, არა მხოლოდ მაგისტრები, არამედ დოქტორები. უამრავი დოქტორანტი მითხარ. 10 დოქტორანტი, მაგალითად 100-ული უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული. რაღაც ერთი კონკრეტული მიმართულება. არა, მაგის ჩამოთვლა არ შეიძლება, არა, მოკაცავთ. არა, თუ არ მაცლი დავწავალ. ჯერ დავასრულე. რა ძალიან ხოდრო დამასრულებ. მე თქვენ არ შეგეგამათეთ, არცეც აბსურდი და იდიოტობა ილაპარაკო ესეთ თქვენსა. ხმა ძალიან ხო.
ძალიან ბატონო, ბატონო ლადო, ძალიან გთხოვთ რომ მაცადოთ და დამასრულებინოთ საუბარ. Акве, ეხლა ჯერ კიდევ ერთხელ ვიწევს გამეორება იმის, რომ დოქტორის ხარისხი ავტომატურად არ ნიშნავს, რომ გახდები უნივერსიტეტის პროფესორი. დღესაც კი ამ მანკიეს სისტემაში გადასალახია ათობით საფეხური, რომ უნივერსიტეტში, სახელმწიფო უნივერსიტეტში მოიპოვო აკადემიური თანამდებობა. Ანუ აქ არსებობს რაღაცა მექანიზმები, რომლისგანაც დაცვა შეიძლება. Ეს ჩემი აზრია ყოველ შემთხვევაში. Რაც შეეხება აქ ითქვა კიდევ ერთი თემა, რომ სრული პროფესორები არსად თურმე ლექციებს არ კითხულობენ. მესმის ბატონო იაგო, რომ ცოტა ლექციას კითხულობენ. Ხო, ნუ ლექციებს ნაკლებს კითხულობენ. Ხო, მაშინ ეგ გადავა ჩაწერა უნდა იყოს გადავახვიოთ. Რა მნიშვნელობა ლექციებთან ერთად ისინი მაშინ რაღაცას იკვლევენ და ჩვენთან სახელმწიფო უნივერსიტეტში ხშირ შემთხვევაში ბევრი პროფესორი ლექციების დიდი რაოდენობის ჩატარებასაც თავს იკავებს, ამას მისი ასისტენტ პროფესორი ახორციელებს, ხოლო კვლევაშიც მაინც და მაინც მოწინავე და წინწასულიც ახლა არ დახლავთ, ასე რომ აქაც შეიმჩნევა დისბალანსი. გავამახვილოთ ყურადღება კიდევ ერთ დეტალზე. Კიდევ ერთ დეტალზე გავამახვილოთ ყურადღება. ეს ახება ხელფასების თემას. ხელფასებში ჯერ ესეთიც აქ რეგულირდება მუდმივი ხელფასები, გაწერილი ხელფასები და დარეგულირება ხდება არა ისე, რომ შენ 10 ლარი მიიღე და შენ 100 ლარი, აქ არის კონკრეტული კოეფიციენტები, რომელიც უზრუნველყოფს თანაბრობას, ან უფრო მეტ სამართლიანობას ერთის მხრივ, ესე იგი რექტორის ხელფას შორის და მეორეს მხრივ სრული პროფესორის ხელფას შორის. რაც შეეხება აქ ითქვა კიდევ ადმინისტრაცია და მენეჯერი და ასე შემდეგ, ესეც ვახსენოთ. უნივერსიტეტში არ ვიცი მე თქვენთან არის თუ არა, მაგრამ უნივერსიტეტში არის ათობით თანამდებობა, დაწყებული კანცლერიდან, გაგრძელებული რექტორის თანაშემწე, მენეჯმენტის საკითხებში რექტორის თანაშემწე, რაღაც სხვა საკითხებში, ყველა ადმინისტრაციულ თემაზე რექტორს ყავს თავისი თანაშემწეა. აი ქალბატონს თქვენი პასუხები თუ შეიძლება. ერთი, ნუ მაწყვეტინებთ, ვერ ვსაუბრობ ეს. არ შემიძლია მე. Ун თუ კიდე ორხმაში ვიმღეროთ. ორხმაში მღერიან, არ საუბრობ. ერთი წუთით დამაცადე, ძალიან გთხოვთ. მე თქვენ რექტორზე ვსაუბრობ. ხო და რექტორს არ არის აუცილებელი რომ იყოს, მე მაგას ვამბობ, რომ 100%-იანი და უმაღლესი კლასის მენეჯერი. ყოველ შემთხვევაში ის აკადემიურ ცხოვრებას ხელმძღვანელობს, ის შეიძლება იყოს მეცნიერი, მენეჯერი უთვისებები ცხადია მნიშვნელოვანია, მაგრამ მას ყავს თანაშემწეც, არის უნივერსიტეტში კანცლერიც და მას შეუძლია ჩემი აზრით. მე ხوار ჩემ აზრს ეცით ბადი ძალიან. თორემ შეიძლება ვწდები, მაგრამ ეს ჩემი აზრია და ძალიან გთხოვთ რომ მოусმინოთ. შეიძლება ის დაეხმარონ ის თანამდებობის სხვა თანამდებობის პირები. ერთი ერთი არა, არ მომეცემა, ასე გამატყობა. ასე ძალიან გთხოვთ, მოკლედავს. აი თქვენ აი ეგ არის განსხვავება. თავისუფალი უნივერსიტეტი, რამდენადაც მე მისი კონცეფცია წამიკითხავს და ასე შემდეგ, არის, ესე იგი, ანგლო-ამერიკული შინაარსის და ანგლო-ამერიკული ტიპის, ესე იგი, თეორიებზე და შინაარსზე ორიენტირებული უნივერსიტეტი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და სახელმწიფო უნივერსიტეტი აბსოლუტური უნივერსიტეტი არის კონტინენტურ ევროპულ ტრადიციაზე ორიენტირებული. მე ეს მომწონს და მე აღვახსენე ამერიკის უნივერსიტეტები, თქვენ რო თქვით აი კვლევა ჩანს. მე ვახსენე დაწყებული ლუნდის უნივერსიტეტიდან დამთავრებული ვენის უნივერსიტეტით და ვახსენე კონტინენტურ ევროპული ტრადიცია. აი ბევრი რაღაცა ჩამშვენებელი და გამომჩა და თუ მეც გავაწყვეტინებ სხვას თუ არ დაიცავთ წესს. კალბატონო ნაცია თქვენი რამდენიმე რაღაც მოგოლ დავაზუსტოთ. აი თქვენც ახალგაზრდა იურისტების დამატნიმ საფრთხეს სახელი ვერ დავახსოვრე, მაგრამ თქვენც ალბათ გიორგი დანათანხმებით, რომ საქართველოს კანონმდებლობა ცნებას ფიქსირებული ხელფასის არ იცნობს. ამიტომაც თქვენაც წარმოგიდგენიათ, რომ ეს კეთდება რეალობაში, ეს არ კეთდება. და ახლა მე რომ მაგაზე ამ შემთხვევაში მომიწევს სამართლებრივი განმარტების გაკეთება ალბათ. საქმე იმაში არის, რომ ხელფასების დაფიქსირება შეუძლებელი არის კანონმდებლობით. იმიტომ არის შეუძლებელი, რომ პროფესორების ხელფასები, როგორც დღეს ითვლება მათ შორის სახელმწიფო უნივერსიტეტებშიც, ერთი ფიქსირებული თანხისგან არ შედგება. ამიტომ მათი ხელფასი შედგება მათ შორის იმ საათების ანაზღაურებისაგან, რომელსაც ისინი ლექციებს უთმობენ, მათ შორის კვლევითი საქმიანობისაგან, მათ შორის აქვთ სხვა ტიპის დანამატები. ამიტომ ამ ყველაფრის ერთიანად ესე კომპლექსურად გაწერა და შემდეგ ამის დაფიქსირება და კიდე იმას გრანტებიდან რამდენი ექნება შემოსავალი და ისიც უნდა მივათვალოთ ამ ხელფას თუ არ მივათვალოთ და შემდეგ
ხო ეს ყველაფერი ამ კანონმდებლობაში, აი ხმანდელ ცვლილებებში ეს ყველაფერი უბრალოდ ნაფიქრიც არა და არ ჩანს რომ ნაფიქრიო. ამიტომ ამ ცვლილების ესე შემოტანა თავად შეიძლება ავტორებმა კი კეთილის რახვებით შემოიტანეს ეს ცვლილებები, მაგრამ გააზრებული როგორც ჩანს არ აქვს თავად ავტორებს. ხა მეორე საკითხი, რაზეც უბრალოდ მინდოდა რომ ეთქვა, ის არის რომ ჩვენ თვითმიზანი ხომ არ გვაქვს რომ რაღაც მოდელის იდეალიზაცია და ფეტიშიზაცია გავაკეთოთ, ხო? ჩვენი მიზანი არის ძალიან მარტივი რამ, რომ გქონდეს კარგი ხარისხიანი განათლების სისტემა. ამ მიზანს რომელი მოდელიც და შეიძლება არც ერთი მოდელი ესე თეორიული არ ეხმიანებოდეს. ამიტომ გერმანია, მე ვსწავლობდი გერმანიაში. მინდა გითხრათ, რომ 3 წელი წად ნახევარი ვცხოვრობდი გერმანიაში, მაგისტრატურაც იქ დავამთავრე და დოქტორანტურაში იქ ვსწავლობდი. გერმანიის უნივერსიტეტებში წადით და მოისმინეთ მათი სტუდენტები რა საუბრობენ იმ უნივერსიტეტებში და რატომ მიდიან საუკეთესო სტუდენტები სხვა უმაღლეს სასწავლებლებში სასწავლებლად. კი, მათ შორის ინგლისშიც და მათ შორის ამერიკაშიც და მათ შორის 5ჯერ და 10ჯერ მეტი ხდიან, ვისაც ამის საშუალება აქვს. ამიტომ რაღაც ლოგიკური მიზეზი და საფუძველი ამის არსებობს. ჩვენ შეგვიძლია თქვენ ეტყობა ფირნათლად გადაწყვეტეთ, რომ შეასრულოთ დაპირება, რომ თქვენ საოცნებლად ჩაეტრებით სხვა ადამიანს საუბარში. გერმანია სოფლიო სტუდენტების მიზნით არის პირველად. ნახეთ თუ კიდე დავოსის სამიტის საიტზე შეგრძანდით, სოფლიო კომპეტენტურობის საიტზე შეგრძანდით, ან ეს არის გაეროს მიერ დადასტურდეთ მეც გარდაჩერილი პრობლემა და თქვენ მაშინ უკეთეს შემოგიერთდებით მისტრატეგიაში და დავალეთ მოუსმინეთ კაბინეტს და შემდგომ მოგეწონეთ. Საქმე იმაში არის რომ დავოსში რა იმართება? სოფლიო საქმე. ხო, ეკონომიკური, დიახ, ნამდვილად. განათლების ფორუმი არის ნამდვილად. არა, იქ დავდგა სოფლიო სოციალური და ეკონომიკური კვლევა, სახელწოდებით სოფლიო. კი ბატონო, არსებობს ეკოსოკის გაეროს უშიშროების საბჭოს კი რა. ამერიკელებს აქვთ ესეთი სტილი, იცით, არ ვიცი, აი მე მოწლამურე ვიყავს ბავშვობაში და უბრალოდ დავაფიქსირე ესეთი სტილი, რომ მაგალითად ვიღაც მოდიოდა და ფეხში გირტყამდა პირდაპირ ჯოხს და ისე წევდა რიგიდან და მე ძალიან დიდი ბოდი შეგეუნებოდი. თქვენ ესე ზოგადად. ეხლა რა რაზე მიდის საუბარი? შეიძლება კავატონათი და შემდგომ გადავკვეთონ ილიასთან. საქმე იმაში არის რომ ხარისხი გვაველებს და ერთი საკითხი რაც სრული პროფესორების საკითხი არის და მათ ასისტენტ პროფესორები რო ყავდათ აქამდე დაბეჭდებული და მათ ნაცვლად მუშაობენ, დღეს რა ცვლილებები ჩემოდის, ეს პირველ რიგში ასისტენტ პროფესორებისთვის არის უარესი, ანუ დოქტორანტებისთვის არის უარესი, იმიტომ რომ ისინი ახლა უკვე კანონის საფუძველზე მათ დაქვემდებარებაში ექცევენ, იმიტომ რომ კანონში პირდაპირ ჩანაწერია, სადაც წერია, რომ სრულიად ასოცირებული პროფესორი ხელმძღვანელობს მათ საქმიანობას. ამიტომ მოდით კარგად წაიკითხეთ ის ცვლილებები, რაზეც საუბრობთ და შემდეგ ისაუბრეთ როგორ ძლიერდება დოქტორანტებისთვის ავტონომია, თავისუფლება და როგორ ეძლევათ მათ უკეთესი შესაძლებლობები რომ ჩაერთონ საგანმანათლებლო პროცესში. მადლობთ. ბატონო ილიას, სულ 2 წუთი და შემდგომ 2 წუთი და შემდგომ გადავიდეთ სა აუდიტორიასთან კითხვით. მოკლედ ძალიან მარტო რაღაც თანხმდებით და ლევან ინფორმატორ რო თანხმდებით. პირველ რიგში თუ ანტყვა ეგეთი რაღაც რომ ესე იგი რა თქმა უნდა ის კარგი მენეჯერი უნდა იყოს და შეიძლება მეცნიერიც უნდა იყოს აუცილებლად. და თავისთავად ნათელი რომ დეკანი რომელიც განაგებს ასე ვთქვათ სამართლის მართვა და რომელიც ფაკულტეტის მართვით არის დაკავებული სიტყვა მართვა ნიშნავს რომ ის პირველრიგში არის მენეჯერი, ხო? ამაზე თუ თავდაპირველად ეს აქედან გამომდინარე ჩვენ ვიცნობ სოფლიოში ბევრ მენეჯერს, სხვადასხვა კომპანიის იქნება თუ ზოგადად მართველს, რომელსაც სულ სხვადასხვა განათლება შეიძლება ჰქონდეს და სულ შეიძლება არ ჰქონდეს აკადემიური ხარისხი. მე მეცაც გეტყვით, რომ ხშირად ადამიანები უფრო წარმატებულები არიან მინიმუმ ჩვენი უახლოესი ისტორიიდან, ეფლის მაგალითით თუნდაც, აი ძალიან მარტივ რაღაცებზე რომ ვილაპარაკოთ. ხო, ანუ ძალიან მარტივ მაგალითებზე რომ ვილაპარაკოთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი რომელიც მართავს, სულაც არ არის აუცილებელი რომ კარგი ხარისხის მაგალი დოქტორანტი იყოს, ანუ პროფესორი იყოს. ეს თავისუფლად ნიშნავს იმას, რომ უნივერსიტეტმა უნდა მოძლოს ის ადამიანი, რომელიც შეძლებს ამ საქმის, ამ განათლების ადამიანის მიერ, სტუდენტების მიერ განათლების მიღების მართვას და შეძლებს ამას ხარისხიანად. ამას ხარს უსვამ, ეს მიღწევა ხოდახოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ ადამიანს აქვს ეს мотиваცია. და თუ ის არ არის ვიღაცის მიერ დანიშნული კონკრეტულ ფიქსირებულ ხელფასზე, რომელიც მას არ გაიზრდება, ის კარგად მართავს თუ ცუდად მართავს, ეს ხო სტიმულის
elementarul adamenii stimulis ambaulie. Rad ce eheba meores, fixirebul helpa, suta tichina gami rad eheba, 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 ეს არის მეორე არგუმენტი, რომელიც მე მაქვს ამ ინფორმირებულობა. როდესაც ჩვენ ვართ უნივერსიტეტში, ვინ უფრო კარგად იცის ბატონმა ვატო ლეჟავამ, რომელიც არ იყო ჩვენ ერთ. ვინ უფრო კარგად იცის ვინ რადონეზე და რა სახით ასრულებს თავის მოვალეობებს, ბატონმა ვატო ლეჟავამ თუ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. რა თქმა უნდა, ბატონმა ვატო ლეჟავამ, რომელსაც აინტერესებს, რომ აქ იყოს მაგალითი დონის განათლება და ამავდროულად აინტერესებს ის, რომ ყველა მიიღოს იმდენი ანაზღაურება, რამდენად ის იმსახურებს. სხვა შემთხვევაში ის ვერ მიიღებს ფუნქციონალურ სისტემას, სხვა გარანტიებს. ეს არის ორი ელემენტარული რამ, რასაც ბატონებანი ეთანხმება, აუდროულად იაგოსაც ეწინააღმდეგება ჩვენ ბატონო გიორგი, თქვენ მოგიცანში ჯერ კითხვები დავსვათ და შემდგომ ბატონო მიკროფონი. მოგესალმებით, ბექა გაბადაძეთ, ესაა სტუდენტი. Principiul ჩვენ aș საუბრობთ რაღაც მენეჯერულ თვისებებზე, რომ რექტორი უნდა იყოს მენეჯერი და აი მემარჯვენებთან, რომელიც დარბაზშია წარმოდგენილი, ალბათ უფრო ძლიერი იქნებოდა ამ ეგრეთ წოდებულ მენეჯერულ რექტორს, რო თესეუში რო გამართება ყოლოდა. სწორედ კვიტაშვილი იყო სწორედ ამ კუთხით დანიშნული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და საბოლოო ჯამში ბოლომდე გაანადგურა უნივერსიტეტი. Da, ჩვენ დღეს მე მგონი უნდა მოვითხოვოთ ავტონომია და არა დავიცვათ ავტონომია, იმიტომ რომ რეალურად ასეთი ავტონომია არ არსებობდა უნივერსიტეტებში და შესაბამისად ჩემი თქვენ მოსაზრება ესეთია. ეხლა რაც შეეხება თვითონ იმას დაკავშირებით, რაც თქვათ დვალის კომისიასთან დაკავშირებით იქნა. Მე სამწუხაროდ განათლების სამინისტროდან პრინციპში ბატონო დოლმაც ეს განაცხადა, ვერ მოვისმინე ესე რომ ვთქვათ დვალის კომისიის დანერგვის ძალიან დიდი მოტივაცია სამინისტროს მხრიდან. Უფრო მეტიც, ბატონო დვალი თვითონ ამბობდა, რომ გარკვეული პრობლემები აქვს კომუნიკაციასთან დაკავშირებითაც და ეს ვთქვათ საიამაც აღნიშნა და თქვენ სტუდენტების ჩართულობა უკეთესი იქნებოდა ამასთან მიმართებაში. Კიდევ ერთი საკითხი ხელფასებთან დაკავშირებით, თქოს ასოცირებული პროფესორების შრომასთან დაკავშირებით. ჩემ ძალიან ბევრი ასოცირებული პროფესორი ძალიან ბევრ შრომობს და მე ვფიქრობ, რომ მათი შრომა არ ფასდება და თუ კი შემოთავაზებული ცვლილებები რაღაც ტიპის თანასწორობას, ესე რომ ვთქვათ, მოგცემს, მე მაინც ამ ცვლილებებს ვამხრობ. კიდევ ერთი კითხვი დაგეძია, რომელიც დიდი მადლობა თავისუფალ უნივერსიტეტთან ამ დისკუსიის მოწყობისთვის. ეს ძალიან კარგი ნიშანია, როდესაც არის სხვადასხვა მოსაზრებების მქონე ადამიანების ერთ სივრცეში შეკრება და მოსაზრებების გამოთქმა, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომელიც აქვს ვართ 2010 წელს იგივე აღდგინება ჰქონდა გულში სამართლობის გამო, რაც თავს დაატყდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, მაგრამ ამას ვერ გამოვხატავ. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ ეს დისკუსია შედგა. ეხლა რაც შეეხება ხელფასების თემას, ძალიან ისეთი თემა, ცნობიერი თემა. Mă arăvăriuște, dar am tot ganian cu prăvăt gonia, rom șeleba hăpăsăbiș tema șeleba cu tot sfa nairat, rom gavzăr tot profesorist hăpăsă, dar dau hăvăt rectorist hăpăsă, dar arăb iritit. Nu rectorist hăpăsă, ce am înțeat, șeleba, rom amăt esă șelhe, tot. Ასე მე ვისურვებ დი რომ არის ასეთი ძლიერი დისკრიმინაცია აკადემიური თანამდებობის მქონე აკადემიურ პერსონალსა და მოწვეულ პროფესორებს შორის. თუ კი ასისტენტ პროფესორისთვის ძალიან ცუდია ეს ხელფასი, რომელსაც იმას გადაუხდიან, თუ კი ის არ იქნება ასისტენტ პროფესორი და გახდება დოქტორანტი, რომელიც ასწავლის, და მისი ხელფასი გაუთანამდება მოწვეული პედაგოგისას, მაშინ შევხედოთ ცოტა სხვანაირად მეცხრედოთ, იქნებ მოწვეულ პროფესორს აუწიოთ ხელფასი. Pentru că este მეორე ხარისხოვანი პროფესორი, რომელიც არის მოწვეული, არის პროფესორი, რომელიც არ მოხვდა იმ კონკურსში. Და ნიშნავს, რომ ეს არის დაბალი დონის პროფესორი, რომელიც ხელფასი, თუ კი მოწვეული პროფესორისთვის ხელფასი ცუდია. Და ეს ცუდი იქნებოდა ასეთ პროფესორისთვის, ან დოქტორანტის, ან ტორისის კარგი, მაშინ
იმისთვის, რა ქვია, მოწვეული პროფესორისთვის, ხო? აი, იქნება ეს გამარტოთ. გარდა ამისა, რაც შეეხება შედარებებს ევროპასა და ამერიკაში, ეს ძალიან კარგია. Ალბათ საუკეთესოზე უნდა ავიღოთ, ესე იგი საუკეთესო დავის რაღაც იდეალ და იდეალისტები ვიაროთ, მაგრამ რაც შეეხება ამერიკაში დეკანებს, იურიდიული სკოლების, ამერიკაში არ არის ფაკულტეტი იურიდიული, არის სკოლები და იქ უმეტესობას, რაღაცა შეხება მაგ ამერიკასთან, უმეტესობას აქვს ხარისხი მინიმუმ JD, რაც ნიშნავს Juris Doctor. Ეს არის სამწლიანი პროგრამა, რომელიც უნდა გაიაროს იურისტმა, რომ მან დაიკავოს დეკანის თანამდებობა. Და რაც შეხება იმას, დეკანი არის მენეჯერი თუ არ, რა თქმა უნდა არის მენეჯერი, მაგრამ კანონმდებლობით დეკანი არის ასევე სასწავლო პოლიტიკის განსაზღვრელი და კვლევის განსაზღვრელი ამ ფაკულტეტზე. Რა თქმა უნდა, მენეჯერულთვისაც უნდა ქონდეს, მაგრამ მენეჯერი არ გამორიცხავს მეცნიერებს, არსებული მეცნიერები, რომელსაც ასევე აქვს მენეჯერული თვისებები საბედნიეროდ. Და რაც შეეხება ბატონი არჩილის, ძალიან გამართულებით ახალგაზრდა მასწავლებლები არიან საქართველოში, მაგრამ ეს არ გამორიცხავს, არსებულს პროფესორი, ასევე ძალიან კარგი, რომელსაც არჩილს მისი ასისტენტობა შეეძლებოდეს. თავისთავად. ეს არ გამორიცხავს ამას, რაც შეეხება, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ჩარევას, უნივერსიტეტის მართვობის აბსოლუტურად მიუღებელი ალბათ ნებისმიერ საქართველოს მოქალაქისთვის. ჩვენ ალბათ ეს უნდა წამოვიწიოთ წინ, რომ არასოდეს არ მოხდეს, იმიტომ ეს ხდებოდა, ეს საბედნიეროდ შეეწყდა, ფორმალურად მაინც შეეწყდა, მაგრამ ეს აღარ უნდა მოხდეს. და ჩვენ აი ამას უნდა დავდგეთ ყველანი ერთად, მაგრამ მე ვფიქრობ, უნდა წავდეთ ქუთაისში. ვარდოთ თბილისში საუბრით, შეიძლება ეს არ გადაწყდეს, იმიტომ რომ ქუთაისში რაღაცა მიიღოს პარლამენტმა, ეს გადაწყვეტილება. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ბატონ გიორგის მიცეთ საშუალება და შემდგომ ბატონ. ამით საინტერესო აქცენტები დაისვათ ნამდვილად და მინდა ერთ აქტში უბრალოდ რაც შეეხება და იყოს თუ არა მეცნიერი ამ შემთხვევაში მენეჯერი და უნდა იყოს თუ არა რექტორი კარგი მენეჯერი. ზოგადად კარგი მენეჯერი უნდა იყოს ნებისმიერი დაწესებულების ხელმძღვანელი, მაგრამ არსებობს გარკვეული სპეციფიკა, სადაც ეს სპეციფიკა უნდა იყოს გათვალისწინებული, ისევე როგორც არ შეიძლება ვთქვა საკონსტიტუციო უზენაეს სასამართლოს ხელმძღვანელოს მხოლოდ კარგმა მენეჯერმა და არ უნდა შესაბამისი კვალიფიკაცია. მე მგონი ამ შემთხვევაში განათლების სისტემაში არსებულ საკუთო მნიშვნელოვან დაწესებულებას, როგორიც არის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება, არ შეიძლება უხელმძღვანელოს მხოლოდ კარგმა მენეჯერმა. მით უმეტეს იმ კანონმდებლობის იმ რედაქციით, რომელიც დღეს გვაქვს სახეზე, რომ შეიძლება გარედან მოვიდეს ადამიანი უნივერსიტეტის და გარედან დასვა უნივერსიტეტის ხელმძღვანელი ადამიანი, რომელიც შიგნით რა ხდება და შიდა სამზარეულოში რა ხდება, ამას არ იცნობს და შესაბამისად სახეზე გვაქვს მართლაც მძიმე შედეგები თუ შეგვეთ ხარისხს. ეგრეთ უფრო საქართველოში მაგალითად ისეთ სამეცნიერო დისციპლინებში, როგორიც არის აღმოსავლეთ ცოდნეობა, დღესაც კი არ მზადდებიან აღმოსავლეთ ცოდნეობის საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულებით მაგისტრები არც ერთ უნივერსიტეტში და თესაურის საერთაშორისო მოხდა სპეციალობის გაუქმებაც, მხოლოდ იმიტომ, რომ გარკვეულწილად ჩაითვალა რაღაც საერთაშორისო ურთიერთობები აღმოსავლეთ ცოდნეობის, რაც იყო აღმოსავლეთ ცოდნეობის ფაკულტეტის შემადგენლობაში, ფაკულტეტის გამსვლელობამდე. ან ფაქტობრივად შედეგში შემთხვევაში ხდება არასწორი გაფრთხების გაკეთება მათ მიერ, ვინც არის ნო თქვა უნივერსიტეტის შიდა სპეციფიკას. ასევე მთავარია დავითვალისწინეთ ის თუ როგორი მიდგომა გვექნება ჩვენ განათლებისთვის. თუ ჩვენ განათლება სახელმწიფო ჩართვის ეს არის მხოლოდ ამ მხოლოდ ბიზნესი, კი ბატონო, შეიძლება ვთქვათ, რომ საგამართლებლო დაწესებულებას უნდა ხელმძღვანელოს მხოლოდ ამ მხოლოდ კარგმა მენეჯერმა, მაგრამ განათლება არის გაცილებით მეტი ვიდრე ბიზნესი და ამ შემთხვევაში განათლების უფლებაზე საკმაოდ კარგ საინტერესო რაღაცას ამბობს ადამიანის უფლებათა საპროტოკოლო დეკლარაცია 1948 წლის, რომლის თანახმადაც განათლების ფუნქცია ეს არის პიროვნების სრული განვითარება, ხოლო უმაღლესი საგამართლებლო დაწესებულება არის განათლების სისტემის ნაწილი და შესაბამისად მისი ფუნქციას გახლავთ ბენეფიციარი სამხედროში სტუდენტის პიროვნების სრული განვითარების ხელშეწყობა და უპირველეს ყოვლისა უნდა ემსახურებოდეს განათლების სისტემა ამ მიზნებს და ამ თვალსაზრისით. გარკვეული მამაინც უნდა იყოს კანონმდებლობაში ჩადებული, შეიძლება მას არ მოუთხოვოთ თქვა დოქტორის ხარისხი, მაგრამ რაღაც მამაინც უნდა იყოს ჩადებული უნივერსიტეტსა და პიროვნებას შორის, მინდოდა და უბრალოდ ამისთვის გამოსვლა ხაზი, რადგან ეს ძალიან მოკლე სამლაშა დასვამს კითხვას, ძალიან მოკლე ერთი რაღაცა, რაც თქვენ აღნიშნეთ, ცოტა იქიდან გამოდის, თქვენ ლაპარაკობთ, რომ შეიძლება იყოს დოქტორანტი და შეიძლება იყოს კარგი მენეჯერი, შეიძლება არ იყოს დოქტორანტი და შეიძლება მაინც იყოს კარგი მენეჯერი, შეიძლება იყოს უბრალოდ კარგი მენეჯერი და სკოლა არ ქონდეს დამთავრებული და მაგითო არ არის აუცილებელი და პირიქით საზიანოა ამ სფეროსთვის რაღაცების წინასწარ განსაზღვრა. როდესაც კონკურენციის პირობებში მყოფი უნივერსიტეტები ორიენტირებული არიან, თავისთავად ორიენტირებული არიან თუ კონკურენციაში მყოფებიან, რომ ყველაზე კარგი განათლება მიეწოდონ სტუდენტებს, მაშინ თავად უნივერსიტეტი შეიძლება კარგი მენეჯერის არჩევას და არ უნდა ამის სახელმწიფო კონკრეტული დასწრა. რაც შეეხება ეს გიორგის მიერ მოყვეული
არცამში მოჭრი. Რომ საკონსულო სასამართლოს თავმჯდომარეს მაგალითი, რა თქმა უნდა, საკონსულო სასამართლოს თავმჯდომარეს გამოაქვს გადაწყვეტილებები საქმეებზე, ხო? თავისთავად ნუ ირელევანტურია ამ შემთხვევაში გიორგის მაგალითი ჩემი არის, იმიტომ რომ ნამდვილად ხარ იღება, თქვა, ჩვენ რომ თქვა დეკანს ან რექტორს დავავალოთ აკადემიური ნაშრომის წერა და მისი მთავარი ვალდებულება იყოს აკადემიური ნაშრომის წერა, მაშინ ახლა ხოლმე კონდეს თქვა ხარჯი, შეიძლება მაგაზე ვიბაუთო. ხო, მაგაზე რომ ვიბაუთო, კიდე ამ დამატებით თქვა ერთი წელი თუ მუშაობს 25 ნაშრომი უნდა დაწეროს, თქვა თუ ამას დავავალდებულებ კი მაგრამ ჩვენ რექტორისგან სხვა რაღაცას ვიტყვი. Მიუხედავად იმისა, რა წერია განათლების კანონში, მიზანი რა არის? მიზანი ერთადერთია და ამაზე ყოველთვის საუკეთესო განათლების მიწოდება. Da, zotat, amisnda gamandare isnda ikhos kargi menedjer. Pirlevelchi kargi menedjer da shemdeg ukve akademiuri kharisis mkoni. Bato, a uketsad vikitot bato gasurda. Ai, bato mat. Me rogorc miqvti, gvaqs randomme motsemuloba. Ერთი არის რომ უნივერსიტეტის ავტონომიურობას გააჩნია რაღაც ტიპის პრობლემები, რაზეც წინასწარ ვისაუბრებ და თანხდები ამ ყველაფერში. ამასთან ერთად გაგვაჩნია მეორე მოცემულობა, რომ მაგალითად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებობს ზრდის ტემპი, მაგალითად იმ შემთხვევაში ადრე თუ როდესაც არსებობდა უცხოენების ინსტიტუტი, როცა არსებობდა სუხასაბას ინსტიტუტი, მათი მაგალითად საერთო ბიუჯეტი იყო დაახლოებით 5 მილიონი ლარი და რეიტინგებში საქართველოსში მაგალითად იყო ერთ-ერთ ბოლო ადგილებზე ორივე. ახლა როდესაც თქვა გაერთიანდა არის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, მათი ბიუჯეტი დაახლოებით გაშვით მაგდაც უფრო ძალიან გაიზარდა და არსებობს რაღაც საერთაშორისო კვლევები, საერთაშორისო რეიტინგები, რომლის მიხედვით არის ის საქართველოში პირველ ადგილზე. როგორ? ხო, ამიერკავკასიაში. ზუსტად მისამართი გამოიცხოს. საიტი და პირველივე ბოლიძედებს სიმწროვის ვეგვერდების საიტის ხილვადობის თუ უნივერსიტეტის საიტის საიტ ნახავთ იქ. ხო, იქ წერია, იქ წერს. ბატონოლევა, ბატონოლევა, ბატონოლევა. იქ წერია კრიტერიუმები შეგვიძლია გაიცნო. ხო, ანუ გავაგრძელოთ შეიძლება. ანუ ეს მოცემულობა, ერთი მოცემულობა რომ ვითარდება, ეს უნდა დავივიწყოთ და რაღაც არსებობს არგუმენტი რომ სრულ რაღაცა ზეციურ საქართველოში როცა მოხდებით და სრული ავტონომიურობა ექნება უნივერსიტეტებს, ამ შემთხვევაში შეიძლება გამართლებული იყოს ავტონომიურობის კიდევ უფრო მეტი შელახვა. მე მაინტერესებს იმ პიროვნებების აზრი, რა გაძლევთ ამის გარანტიას უბრალოდ, როდესაც ეს კანონი იძლევა ძალიან ცუდ ეფექტს, მათ შორის ძალიან ბევრი საგნის გაუქმების შემთხვევას. მაგალითად, აი ჩამოთვლით რა, თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიები. აი დამის აი დოქტორანტურა ამ სპეციალობის ადამიანს რაში უნდა ჯერდებოდეს? ხო, ის ხო პრაქტიკული საქმიანობით არის დაკავებული. ძალიან ცოტა ადამიანი არსებობს, ვისაც მაგალითად ბიზნეს ადმინისტრირების დოქტორანტურა ჰქონდეს. ძალიან ცოტა ადამიანი არის, ვისაც კომპიუტერული ინჟინერია ინჟინერიაში ჰქონდეს, ანუ ამ საქმეს რა გავაუქმოთ? თუ ცალკე კანონი უნდა მივიღოთ და კიდე ცალკე რაღაც ბიუროკრატიული დომხალია შევქმნათ. ბატონო ბუგა, ბატონო ლაშანდას ვკითხე და შემდეგად მოსა საფუძვს ბატონებთან და ბატონ ნატიხეს. აა, მოკლე, მე მარცხენი მე მარჯვენაო, საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს, უცებ ამ კონკრეტულ კანონზე საუბრობთ. აა, ბევრი თქვენგანი გულშემატკივრობთ ასისტენტ პროფესორებს და თვლით რომ მათი შრომა ფასდება ექსპლუატაციას უწევენ მათ და ასე შემდეგ. ამიცენით კონკრეტული მექანიზმი. ამ კანონის მიღება როგორ გააუმჯობესებს მათ მდგომარეობას. და სინამდვილეში ის ვარიანტი, რომ თქვენ ზრუნავთ მასზე, სინამდვილეში მათ საზიანოდ ხარ წარმართება ამ კანონის მოქმედება. მეორე, დეკანმა უნდა იზრუნოს სამეცნიერო მიმართულებას. ხალხო, სამეცნიერო მიმართულება კი არის სიყვარული, არ არის კოლექტიური განსაზღვრის პოლიტიკას. სამეცნიერო აქტივობა. სამეცნიერო აქტივობა არის ინდივიდუალური აქტივობა და მეორე შემთხვევაში კოოპერაცია რამდენიმე მეცნიერ შრომს. როგორ შეიძლება დეკანმა როგორმე განსაზღვროს რა მიმართულებით უნდა წაიყვანოს სამეცნიერო შრომა კონკრეტულმა პროფესორმა? ესე ქალაქუდა დეკანი რომელიც ყანოს. არა, არის ბატონობა ერთი. და მეორე, ეს ამ თემას არ ეხება, მაგრამ ავტორმა ვინც ეს აზრი განხილა, მინდა მოკლედ ახსნას,
საიდან ის აბსოლუტურად არის მარქსი ძალიან მაგარი ეპოქის მაგარი ეპოქა ის აბსოლუტურად არის მარქსი და მარქსისტული თეზის გამძლეობა ეკონომისტებს შორისაც კი არ არის ადამიანებს ვინც ამბობს რომ მარქსი არის მაგარი ეკონომისტი. თუ ჩვენ და ჩავსვამთ ჩემს დიდი პატივისცემის მიხედვით Steve Jobs, დავსვამთ იმაში მეცნიერებსა და ხელოვნების ფაკულტეტის დეკანად, მე არ მგონია რომ მან შეძლოს სწორად განსაზღვროს, სწორად ასწავლოს თუ რა თავისუფალი მეცნიერებების პროგრამას, ესა თუ ის კურსი სწორად არის თუ რა აგებული, შესაძლებლად თუ არის კრედიტები იმას ასაც უნდა შესაბამებოდეს და ბოლოში კრედიტს უნდა მიიღოს შესაბამებო თუ არის მცოდნეს, რაც იმ ადამიანმა მიიღო. ანუ მას უნდა ესმოდეს განათლება და განათლებაში ჩვენ ერთ-ერთი კრიტერიუმი, შეიძლება არ არის სამართლიანი კრიტერიუმი, მაგრამ ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომ ამ ადამიანს აქ შეხება, ოდესღაც ჰქონია შეხება უნივერსიტეტთან, ჰქონია იცის რა თქმა უნდა მაგისტრატურაში სწავლა, ის რა თქმა უნდა მაგისტრატურაში კრედიტებში დაგროვება, ეს თეზისის დაწერა, სამაგისტრო თეზისის, ის რა თქმა უნდა დოქტორანტურაში სწავლა, რა თქმა უნდა სადოქტორო თეზისის დაწერა და ასე შემდეგ. აი ეს უფრო ესმოდეს და პროცედურები თვითონ გავლილია, თვითონ კარგად ესმის და იცით რა პრობლემაა, რა პრობლემა იყო საბჭოთა კავშირში, ფინანსოზნობა საბჭოთა კავშირში ისტორია ხალხი რო არ ყავდეს ბატონი ბატონს ის გავს და არ გვეთყოდეს რომ ესეთი ცუდი რაღაცები ხდებოდა. თუ ეს არ ეცოდინებოდა ჩამოვა ასე თქვა. მარქსიდან ხო ეს ვერ გაასწორებს პოლიტიკას. გაიქცა პოლიტიკა. მეორე, ესა მიუხედავად ჩვენი იმის არა ქვია ანტიპათიისა, საბჭოთა წარსულისა და მარქსიზმის მიმართ, მე მგონი მაქსი დასაცინი არ არის. მიხედავთ რომ მე მომარცხენე არ ვარ საერთოდ, მაგრამ დასაცინ კონტექსტში მე მგონი მაქსი არ უნდა მოიხსენიოთ. ერთ-ერთი მოაზროვნეა. ბატონ ლევანს მივაწოდოთ მიკროფონი და შეიძლება ბატონ ათიას. ხო, არც მე ვარ მაინც და მაინც მარქსისტი, მაგრამ მარქსი როგორც მეცნიერს დიდ პატივცემს და ეს სხვა თემა არის და თუ გინდათ სოციალიზმის კლასიფიკაციის შესახებაც, მარქსის შესახებაც ძალზე ვისაუბროთ. ეს არ არის ეს სივრცე. და მით უმეტეს ეს არ არის სოციალიზმის გამარტებებს ვერ მივიღებ იმ ადამიანის და მაგალითად ვინც არ იცნობს კარლ მარქსის იდეოლოგიის კლასიფიკაციის პრინციპებს ან ტომას მეიერის სოციალიზმის ესე იგი კრიტერიუმებს, რომელიც დღეს არის წამყვანი პოლიტიკური იდეოლოგიების კვლევებში. ეს ცალკე თემა. აქ იყო დასმული, რომ აი თქვენ ძალიან ძალიან კარგი შეკითხვა, დიდი მადლობა, როგორ დავიცავთ ასისტენტ პროფესორს და ასე შემდეგ. ასისტენტის თანამდებობის შემოტანა ავტომატურად იწვევს ცვლილებებს უნივერსიტეტის წესდებაში. უნივერსიტეტის წესდებაში, როდესაც საუბარი არის აკადემიურ პერსონალზე, ყალიბდება ახალი ტიპის კრიტერიუმები. საერთო რეგულაციების ქვეშ ექცევიან პროფესორები, და ამ პროფესორებში იგულისხმება სრული პროფესორიც, ასისტენტ სრული პროფესორი ცნება მგონი აღარ იქნება საერთოდ, პროფესორი ერქმება მას, ანუ ერთი რეგულაციის ქვეშ ექცევა პროფესორი, ასოცირებული პროფესორი და ასისტენტ პროფესორი. და ასისტენტი გადის სხვა ტიპის რეგულაციების ქვეშ, უნივერსიტეტის წესდების ცვლილებების შესაბამისად. ანუ სხვანაირი მოქცევის წესი იქნება ასისტენტ პროფესორის და პროფესორების მიმართ და სხვანაირი ასისტენტის მიმართ. ეს ვფიქრობ, რომ გარკვეული ტიპის თანასწორ ელემენტებს აყალიბებს მაღალი რანგის პროფესორსა და ასისტენტ პროფესორს შორის. აქ მე მაშინ რომ გავაწყვეტინეთ, გამომჩა ამის თქვა და ახლა უნდა თქვა უცილებლად, მე მოახერხე, ეს ძალიან ბევრი დრო დავხარჯე, ძალიან ბევრი ენერგია, მაგრამ მაინც დავე კონტაქტე ძალიან ცუც ჩემი აზრით, მაგრამ მაინც განათლების საპარლამენტო კომიტეტის წევრებს. და მათგან მივიღო ოფიციალური წერილი, ძალიან საცაცხლო ხალხია იქ, მაგრამ მაინც რომ კანონის ცვლილების პროექტის შემთხვევაში ეს ცვლილებები ძირითადად ნაწილი ხორციელდება საჯარო და სახელმწიფო უნივერსიტეტებზე და არა ესე იგი თქვენს უნივერსიტეტზე. ასე რომ ნუიდარდეთ ამაზე, რომ თქვენ დაგინიშნავთ ახალ ვიღაცა რექტორს. ამაზე ნუიდარდეთ, ეს ცვლილებები არ ისეთ პროფესორებზე და არ ჩვენს დარდო ზოგადად საქართველოში არსებული. დიახ, და ერთი კითხვა იყო კიდევ, ერთი კითხვა რომ პროფესიების გაუქმებას იწვევსო და ასე შემდეგო, მოწვეული პროფესორის ინსტიტუტი რჩება.
თუ კონკრეტულ მიმართულებაზე არ არსებობს კონკრეტული პროფესორი, შეიძლება მისი მოწევა, რომელსაც შეიძლება საერთოდ აკადემიური სტატუსი არ ჰქონდეს. გარდა ამისა, ეს შეკითხვა მეც ვქონდა ბატონო გუგა და როდესაც დაუსვი იგივე მამუკა ბერიაშვილს, დაუსვი დათო ზურაბიშვილს, დაუსვი თვითონ მომავალ ასეთი კანდიდატს თუ უკვე კანდიდატს პრეზიდენტობის განათლების მინისტრს მათ მიპასუხეს, რომ ისეთი პროფესიებისთვის, როგორიც არის ბიზნესის ადმინისტრაცია, საინფორმაციო ტექნოლოგიების ნაწილი, ამისთვის პარლამენტის საპარლამენტო კომიტეტში შედის ახალი ტიპის რეგულაციები. მე არ მაქვს იმედი, რომ თქვათ მათი სიტყვა შეიძლება 100%-იან მართალი იყოს, მაგრამ მოდით ერთად ვიზრუნოთ იმაზე, რომ მათ მსგავსი ტიპის აბსურდული ჩანაწერები, ან მსგავსი ტიპის პროფესიებისთვის არ შექმნას საფრთხე. მადლობა თამამ ქალბატონმა. Მადლობა, მე უბრალოდ უნდა წავიდე და მინდოდა შეჯამებისათვის მადლობა გადაგიხადოთ რამდენი მოხვედით და ამ თემით ამდენი ადამიანი არის დაინტერესებული. უბრალოდ იურისტებს გაწაფული თვალი გვაქვს კანონების კითხვისა და შეიძლება რაღაცები არა იურისტს გამორჩეს უბრალოდ თვალთახედვიდან. ის კარგია, რომ თქვენ დაინახეთ, რომ სტატუსით თანაბარი სტატუსი ექნებათ ასისტენტებს და ასისტენტ პროფესორებს, მაგრამ კარგი იქნება, რომ უფლებები როგორი ექნებათ ამასაც შეხედოთ. მათ შორის არსებითი უფლებრივი განსხვავებაა და არა სასარგებლო დოქტორანტების. ამიტომ ამას დააგვირგვინეთ. სასარგებლო და არ არის. კი ბატონო, მეც ერთი და იგივეზე ვსაუბრობთ, ესე იგი ასე გამოვიდა და რადგან ყველას ერთი და იგივე გვაწუხებს და გვაწუხებს, რომ დამოუკიდებელი იყოს უფრო მეტად უნივერსიტეტი, უკეთესი ხარისხი იყოს განათლების, მაშინ რაღაცნაირად უნდა შეძლოთ თქვენი მარქსი მოგწონს თუ ჰაიეკი ამის გადალახვა და ამ შემთხვევაში ვთქვათ, რომ ეს ცვლილებები არავის არაფერში არ არგებს. ეს არის მარტივი, სათქმელად. მე გირჩევდით, რომ თქვენ უფრო აქტიურად დაიცვათ ეს პოზიცია, თუ კი ასე მიიჩნევთ. მე რამდენადაც გავიგე, ასე მიიჩნევდით, შეიძლება შევცდით ან თქვენ ვერ წარმოადგენთ საპირისპირო მოსაზრებები. დიდი მადლობა, რომ მოხვედით და მე უნდა დაგემშვიდობოთ ნახვამდის. მადლობთ კალბატონანტია. დავინახე ეს საბოლოო კითხვა დაისმევა. ბოლო კითხვა დაისმევა სტუდიაში, შემდგომ მე მართა მინდა, იმიტომ კი არა, ჩემ პოზიციაზე დავაფიქრე, რომ გონი ერთი და იგივე დავსაუბროთ. უყურეთ, აი ძალიან მარტო თეციანდებაში. თანხდებით იმაზე, წეგან როგორ ვთქვი, რომ შეიძლება კარგი მენეჯერი იყოს, ძლიერი მენეჯერი, ან კარგი მენეჯერი იყოს და არ ქნება ასეთი. მეორე იმაზე თუ მერ თანხდებით, კიდე აღმოჩნდა, რომ სადღაც უნდა იყოს ეს რეგულაციები, სად ვიღაცა ცალკე კანონი უნდა შეიქმნას, იმიტომ რომ არსებობს ახალი ტექნოლოგიები, ცალკე უნდა შექმნას რაღაც კიდე დამატებით კანონქვემდებარე აქტები, მაგრამ ძალიან მარტივი რაღაც აქედან მარტივი დასკვნა უნდა გამოვიდეს, რომელზეც არ თანხდებით, მაგრამ რომელიც ნათელია. თუ ეს ყველაფერი არის არარეგულირებადი ამ განვითარებით სამყაროში, მაგალითად ის, რომ თქვენ შეიძლება ერთ დღეში ხვალ დილით მიიღოთ ახალი პროფესია, თუნდაც IT ტექნოლოგიებში, რომელიც რა თქმა უნდა არ გეყოლებათ არც ერთი პროფესორი, არც ერთი დოქტორანტი და უბრალოდ ადამიანები, რომელთაც სკოლა დაამთავრა, როგორც მაგალითის კომპიუტერი. და ზუსტად აი ამ სამყაროში, როდესაც ესე ვითარდება ტექნოლოგიები, როდესაც ესე ვითარდება მეცნიერება, შეუძლებელია რამის ცენტრალური რეგულირება, ამისათვის უნდა მივანდოთ ყველაფერი. ამიტომ აუცილებელი ყველაფერი მივანდოთ იმ წესრიგს, რომელიც ყოველთვის ყველაზე კარგად წყვეტდა და წყვეტს არსებულ პრობლემებს. ეს არის კონკურენციის რეჟიმი, რომელსაც ჩვენ სრულ ავტონომიას მივანიჭებთ, როგორც სახელმწიფო უნივერსიტეტებს, ისე კერძო უნივერსიტეტებს, და სადაც არა კანონის, არამედ კონკურენციის და იმ საფუძვით, რომ მათ სურთ, რომ საუკეთესო განათლება მიაწოდონ თავის სტუდენტებს, რომ მიიღონ ახალი სტუდენტები, იმიტომ რომ თუ შენ კარგი უნივერსიტეტი ახარ, შეიძლება არავინ არ მოვა. ამის ნათელი მაგალითი არის თავისუფალი უნივერსიტეტი. ამ პირობებში, მხოლოდ ამ პირობებში და რაღაც ცენტრალიზებული რეგულაციების გარეშე, რომელსაც ყველთანაც რომ თუ მე სხვადასხვა რაღაც უნდა დაწესდეს, ვიღაც ნაკლები შეზღუდვა უნდა იყოს, სადაც უფრო მეტი უნდა იყოს, მხოლოდ ამ შემთხვევაში მივიღებ განვითარებულ განათლების სისტემას. დიდი მადლობა. ბოლო კითხვა სტუდიაში და შემდგომ კომენტარებს გაძლევთ თქვენთან. და ვერიდა რომ მაგათ შეტანილო ილი აბსოლუტურად გეთახმებით თასის ამბობ, მაგრამ ერთი პატარა მომენტი არის, კონკურენცია არსებობს, მაგრამ თუ კი ჩვენ მივყვებით აი ამ ველურ კონკურენციას, მაშინ არ მოხდება რაღაცა პროფესია აბსოლუტურად გაქრება. იმიტომ რომ მაგალითად მიკრობიოლოგია, მოლეკულური ბიოლოგია, იმიტომ რომ არა, თუ კი ჩვენ უნივერსიტეტში შეეჯიბრებია, ერთხელ დავასრულებთ დასკვნით. ერთო კონკურენცია შეეჯიბრებია ერთმანეთს ხვა. უბრალოდ ხო 4 წლის მერე ვინ გამოშოს უფრო ისეთ ადამიანს, რომელიც ბაზარზე უფრო კონკურენტული იქნება, ხო? ხო ესე ამოცანა. ეს ყოველს ამოცანა არის. მეყარი პროფესია, რომელიც ამაზე ორიენტირებული ვერ იქნება, როგორც ფილოსოფია.
ეს ماشي ასე ვერ შეიძლება უნივერსიტეტი. ასეთი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ბაზარზე მორგებული უნივერსიტეტი, მაგრამ არსებობს რაღაცები, მაგალითად ისეთი დარგები, რომელიც არ უნდა გაქრეს. უფრო თუ ჩვენ გვგოჩნდება IT-ში არის სპეციალისტი და პროფესორი და ის გაქრება, რა თქმა უნდა, რომ ბიოლოგია არ გაქრება, მაგრამ ხო ბიოლოგიას არ აქვს ბაზარი. ძალიან მოგები გასხდა. არსებობს უხილავი ხელი, მაგრამ სამწუხარო აფროკაში ძალიან ნაკლებობა უხილავი ტვინის. Da, când ar fi dovedă de spiriu, am putea și... Da, știți, dacă nu aștept, da, era problema, e la... Sahamte poșteni. Când am văzut rom? Când am văzut rom? Când am văzut gătne baragat? Edit am îndată sublu bietxo. Leonard, ce cine l-a parat și am căutat uor robotski dați cu da. Ili că maximul tot sublu rom, șenis reglement rom, merit mogeți adres. Sau de când văzut, dăm o gătne bietxo. Mar mi dero gătă de zelda, își vrea ვუბრუნდები ლაპარაკობთ ვიკამოთ ვითომ რაღაც დაფიქრებული შედეგი ერთი და იგივე გვინდა კი ხო და ამ შეხვედრის არა არა მე იმას ლაპარაკობ რომ ჩვენ რაღაც კინკლავს რო არ გავყვეთ ისინი არასდროს არ ისაუბრებს და ამ შემთხვევაში მე მოკონდ სინგაპურის მაგალითს რატომ უნდა წავიდეთ შოუს ძალიან მარტივი ძალიან მარტივად რომ ვთქვათ ხო გავლილი თემაა კარგი პოზიციაში ნება მოკლედ რაში მდგომარეობს და თავი პრობლემა. პრობლემა გვქონდა რომ თქვენ თვით რომ რაღაცები გადაშენდება კონკურენციის პირობებში, მაგრამ მე მინდა ამ დაგიდათოთ რომ ეგ არ მოხდება, იმიტომ რომ სასახად მაგალითად როგორც არის სინგაპური, როგორც არის ამერიკული ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც არის ინგლისი, რომელიც თავის დროს ზოგადად რეგულაციების გარეშე არსებობდა 19 საუკუნის ბოლომდე. საერთოდ არის განათლების რეგულაციები, ეს არის ქვეყნები სადაც ეს მიცნიერებები არ გადაშენდა. არა იმიტომ რომ ვიღაცა ამას არეგულირებდა. არამედ იმიტომ, რომ ყოველთვის არსებობენ ადამიანები, რომელთაც აინტერესებს ეს. ანუ ჩვენ გასაგებია, რომ რომელიღაცა მეცნიერება ყოველთვის იქნება უფრო განვითარებული, რომელიღაცა არ იქნება, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ კონკურენტული მეცნიერება შეიქმნას. ეს არის ის ბაზა, რომელთაც ვამაკობთ. თქვენ ვამბობთ, რომ გერმანიის მეცნიერება ძალიან მაგარია, ვამბობთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მეცნიერება ძალიან მაგარია, მაგრამ ხალხო, ხომ არ გაუწყვეთ საიდან წარმოვიდა ეს ქვეყნები? ეს ქვეყნები არის აბსოლუტური კონკურენციის ქვეყნები. მიუხედავად იმისა, რომ დღეს სოციალური სახელმწიფოა გერმანია და არა სოციალისტური, ეს ძალიან დიდი არეულობა გვაქვს ჩვენ აი ტერმინებში და სამწუხაროდ ეს პრობლემაა ხალხოს ქართული განათლების, რომ იდეოლოგიებში არ გვაქვს არანაირი ნორმალური ნაშრომი, რომ ვისაუბროთ სოციალისტურია გერმანია, სოციალისტური აშუეთ თუ სოციალური ბოლოს და ძალიან მარტო რა თქმა უნდა გადაწყლების განაწილების ხარისხი, განაწილების ხარისხი როგორი იქნება? ეს არის სახელმწიფო ეკონომიკის პოლიტიკა. ცალსახა ერთი რამ არის, კონკურენცი, ხო, კონკურენცი მიიქცევა ის შედეგი, რომელიც გვაქვს ევროპაში და რომელიც გვაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის მარტივი პრინციპი. კარგი, ბოლო კითხვა იყო ხარეს და შემდგომ ინდივიდუალურად გადავართ თოლზე კომენტარის ჯანების სახით. როდეს ამბობთ ირაკლი რამაძეთ ესე ანუ აქ საკონტროლო ბიხანი ამძერდება კამათი და ბოლოს ჯამში რაღაცა აური ასეთი ანაკი გამოიკვეთა. ერთი რომელიც აპრიორად განიხილავს უნივერსიტეტს კორპორაცია ბიზნესად და კონკურენციაზე ამახვილებს ყურადღებას და მეორე რომელიც გარკვეულწილად სხვა კუთხით უყურებ, გარკვეულწილად აკადემიურ კუთხეზე გადავდივართ, სადაც არის აუცილებელი გარკვეული რეგულაციები, რადგანაც კონკურენციის შემთხვევაშიც კი არის გარკვეული მიმართულებები, რომელსაც თუ არ იქნება სახელმწიფოსგან სუბსიდირება, თუ არ იქნება სხვა ახალშემწყობი ფაქტორები, მე მივაწერთ ამას. ეს საკე თემა და აქ იდეოლოგიაზე საკე წავიდა საუბარი და მე მგონი მემარჯვენეებიდანაც ძალიან არასწორი ის იყო რა კურსები, როცა საბჭოთა კავშირი კონსორციუმად გამოაყენეს და ასე შემდეგ. თუმცა აქ თავი მე იყო რა თქო. იგი კაპიტალიზმი. არა, კაპიტალიზმი. არა, დავასრულებს სოციალისტსა და ეხლა ბოლშევიკურში ავტორიტარიზმი. შორის გოდიში მაგრამ ეხლა საბჭოთა კავშირი ნამდვილად არის ხო სოციალიზმი თავისი ერთ პატარა ხო კი ან არ არის კი ან არ არის გადასაბედი და უხილავისები და გზა მონობისკენ ჰაიკის დაგიკითხავთ თქვენ თუ ცით არა ნუ თქვენ მეორე იდეოლოგია ჩვენ დაგაგერდა გამოკიდა დავასრულებ და შემოგვიწევა დავასრულებ კითხვა და გაგეცემა ინდივიდუალურად ან ვაუ შეხოვანი ჩვენ კანონს რომ მიყვია ერთი სხვა ამ კანონში არის რაღაცა პოზიტივი ჩემი გადასაფები და მეორე სხვა არის რა თქმა უნდა იგივე პრემიერ-მინისტრის რეგულაცია ეს არის სული აბსურდი რადგანაც არ უცხოს თუმცა აქ არის მეორე ფაქტორი თქვა ამოვიღოთ ეს და ისე მოვალეობის შესრულებელი დანიშნა მივარდოთ აკადემიურ საქმეს
ამ შემთხვევაში მე მგონი უფრო მათ უნდა წავიდეთ და თვითონ აკადემიური საბჭოს არჩევნები და გაკონცხდათ რეგულაციები, იქაც არის შესაძლებელი, რადგანაც დღევანდელი აკადემიური საბჭოები ყველამ კარგად ვიცით როგორ აირჩიეს და შეგვიძლია გადაანაცვლოთ, რადგანაც ეს იყო პირდაპირ უკონკურენტო არჩევნები, ეს იყო გარკვეული თქმდას რამოდენიმე დეპუტატის იყო იმ შემთხვევაში, თესევთან შემთხვევაში იყო იქ პრესამსახურის უფროსები და ასე შემდეგ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ მივდივართ გაცილებით თუ რეფორმა უნდა დაიწყოს არა ამ კონკრეტული საკითხი, არამედ უნდა მოხდეს სრული რეფორმირება. ამ შემთხვევაში მოვალეობის შესრულებისთან როცა მივდივართ, პრინციპულად მიუღებელია პრემიერ-მინისტრისგან დანიშნა, მაგრამ ჩემთვის მაგალითად მიუღებელია დღევანდელი თესეურის აკადემიური საბჭო, რომელმაც 4 წლის განმავლობაში ჯერ გადაირჩია ფუბუა, შემდეგ აირჩია სურგულაძე, შემდეგ გადაირჩია ერთკვირაში, შემდეგ კვიტაშვილი და ასე შემდეგ. ჩემთვის ლეგიტიმაციას არ მაძლევს. ამიტომ მე მგონი აქ მივდივარ უფრო მა რეფორმებზე და არა ამ ცირეზე, რომელიც გარკვეულწილად არა საკმაოდ ბევრ ხარჯს შეიცავს, თუმცა იგივე ასისტენტთა მიმართებაში საკმაოდ არის გარკვეულწილად, ისა იგივე ხელფასთან რეგულირებასთან დაკავშირებით. დღეს თესეურში იყო აი სრული კატასტროფა, როცა ნებისმიერ რიგით დეპარტამენტის ხელმძღვანელს ჰქონდა 5 დიდი ხელფასი, ვიდრე სრულ პროფესორს და ძალიან მაღალი დონის პროფესორებს. ეს გარკვეულწილად რეგულაცია, სახელმწიფო უნივერსიტეტში რეგულაციები და თუ ვიღაც აღიქვას უნივერსიტეტს კორპორაციას და კერძო უნივერსიტეტია, ამ შემთხვევაში ეს კანონი არ უნდა გავრცელდეს, რა თქმა უნდა, კერძო უნივერსიტეტს და იმას როგორც უნდა ისე წარმართოს თავისი უნივერსიტეტის ეს. თუ სიპზეა საუბარი ამ შემთხვევაში და ჩვენ გვაქვს თუ ვარ ჩვენ სახელმწიფო უნივერსიტეტი, ამ შემთხვევაში ეს რეგულაცია უნდა გავრცელდეს. და მესამე ეს აკადემიურ ხარისხთან დაკავშირებით, არ ვიცი, კარგი მენეჯერი თუ ჩვენ მივდივართ იმაზე, რომ ეს არის აკადემიური დაწესებულება, ამ შემთხვევაში მენეჯერზე საუბარი ცოტა მართალია. მადლობა, აი ბოლო ერთი შეკრება იქნება ჩემთან. აქ მოვისმინეთ, რომ ანუ სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირება უნივერსიტეტების გარკვეული თვალსაზრისით არის რაღაც სიკეთის მომტანი. შეგვიძლია ავიღოთ ბოლო ანუ განასხნელი მაგალითი, როცა სახელმწიფო გადაწყვიტა, რომ ფილოსოფიის მიმართულება დააფინანსოს სრულიად. აქედან მიიღეს დორ შედეგს, ანუ რა შედეგებს. ერთი ის, რომ ჩამოაშორა კერძო უნივერსიტეტების კონკურენცია მთლიანად, იმიტომ რომ კერძო უნივერსიტეტი ვეღარ გაუძლებს კონკურენციას, და მეორე შედეგი უარყოფილი რაც არის, ანუ ყველაზე ცუდი, ეს არის ის, რომ მივიღებთ ასეულობით ფილოსოფია დამთავრებულ სტუდენტს და მათ ექნებათ ერთი კვალიფიკაციის პრობლემა და მეორე იმიტომ ჩაბარის უბრალოდ მათ, რომ საერთოდ არ აინტერესებდათ, მაგრამ იყო უფასო. ეს იქნება შედეგი. აქ არის სწორედ კონკრეტული ცნობები. აი, ეს შეიძლება გადადახო 51 ფულ, აი, ეგ მარტივი თემა, ანუ საგრძნობ ჩაბარება აუდიო კვალიფიკაციაში. ყველა უნივერსიტეტი არის კონკრეტული ცნობები. აქ ხშ გადავდივართ უკვე შეჯამებაზე, ბატონო ლევან, შემდეგ ბატონო გიორგი და ბატონო ზია, ვიდრე შევაჭერდით, შეგახსენებთ, რომ როცა ჩვენ თავდაპირველად შეძვით, თქვენ ქონდა საშუალება ყმა მიგეცათ ერთგვარად, იყო იქ ხუთა შესაძლებლობა ვიდრე გაიცნო პირველი შედეგები და შემდგომ ხელახლა გადაჭარება თქვენი გასვლისას იგივე არჩევნები და შედეგები დაიდგა უკვე ჩვენს ივენტზე. ეხლა რა მდგომარეობს ამ დროისთვის? 14 ადამიანმა ჩააგდო გამარჯვებას, ემხრობოდა 14 ადამიანი ემხრობა კანკანონს, ხოლო 30 არ ემხრობა. შეგახსენებთ, რომ გასვლისას კიდევ ერთხელ მოგეცემა ჩანს, რომ დააფიქსოთ თქვენი პოზიცია. ახლა ბატონო ლევანს ისმენთ მე შეჯამებისთვის მოგვალი კამათებს. კი ბატონო, დიდი მადლობა. რაღაც ბევრი რამის თქმა მინდა და მოახერ შევეცდები, რომ რა შეიძლება მოკლედ თქვა ეს ისა. მოდით, რადგან აქ ესე იგი იდეოლოგიებზე ახსენეს ისა, ამას აღარ ჩაუღრმავდები, იმიტომ რომ აბსოლუტურად არაკომპეტენტური რაღაცები თქვა. ეს მე ამას ვამბობ, როგორც პოლიტოლოგის მესამე კურსის სტუდენტი, ესეთ რაღაცას პოლიტოლოგიაში თესეურშიც კი რომ დაწერო, იქ ნიშანს არ დაგიწერენ და ილიაში ხო საერთოდ. რა შეეხება ავტონომიის ცნებას? მოდი თქვა თვითონ ავტონომია, ეს უნდა თქვა, ეს ამ თავარი მესიჯი, თავარი გზავნილი რაც მინდა ვთქვა, რომ ავტონომია არ არის ერთგვაროვანი ცნება. ავტონომია, როგორც მინიმუმ, განათლების კვლევების აბსოლუტურ უმრავლესობას შეიცავს 4 კომპონენტს. ეს არის აკადემიური თავისუფლება, აკადემიური ხარისხი, ადმინისტრაციული მოწყობის ფორმა, როგორ არის უნივერსიტეტი მოწყობული და მისი ფინანსური დამოუკიდებლობა. აი ესე უნდა ვიხერხოთ ჩვენ ამ ტერმინის მიმართ და ესე ავტონომია ყველა სიტყვაში, ყოველ მეორე ფრაზაში ვახსენოთ, ესე არ შეიძლება ის მას გაზინებით ხრმა შინაარსია. კიდევ ერთი თემა, რაც ვერ მოვაწარე ისევ რომ მე პასუხა, მოკლედ ვამბობ ამას, აქ ახსენეს ქარიშხალა,
ეგრეთ წოდებული ჩემ ბავშვობაში ბურევესტიკს ეძახდნენ. ნახსენეს, ესე იგი ობსერვატორია აბას თუმაში და ასე შემდეგ და ჩამოგვართმეს და ასე ესე ნახსენეს, ხო? ესე იგი აბას თუმის ობსერვატორიასა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ დაფუძნებული კერა, რომელსაც უკანასკნელ წუთამდე სანამ 2003 წელს ხელისუფლება არ შეიცვალა, თუ უფრო სწორედ მეცნიერებათა აკადემია არა იყო მასზე პატრონაჟი, ეს იყო უნივერსიტეტის საკუთრება. ქარიშხალა უკანასკნელ წლებში გადაცემული იყო სპორტის აკადემიაზე სულ სხვა სასწავლებლებზე, რომელიც აღარ არსებობს და ასე შემდეგ. და ზაკოს შენობა საერთოდ ფიქრობ, რომ ეს შეჩერეთის სამართლით იყო გადაცემული ამ უნივერსიტეტის მიმართ და არასწორად იყო ეს მოქმედება ჩადებული ძალიან არაადეკვატურ ფასად. და ილონ თქვა, რომ ჩვენ ერთი რაღაც არა გვაქვს, ჩვენ ერთი ხედვა, თქვენ ემხრობით კონკურენციას, მეც ვემხრობი კონკურენციას, მხოლოდ ერთი გამონაკლისის შემთხვევაში სახელმწიფომ უნდა აიღოს პატრონაჟი სახელმწიფო უნივერსიტეტებში და აი ამ უთანასწორო გარემოში უნდა დაეხმაროს და უნდა დაადამატებითი სუბსიდია მიცეს და წინ წაწიოს და დაეხმაროს განათლების და მეცნიერების სისტემა, იმიტომ რომ ეს იქნება, ეს უნდა იყოს ჩემი აზრით სახელმწიფოს პრიორიტეტი. და ბოლოს, რაც ყველაზე მთავარია, აი თქვენ ამბობთ, რომ აი ერთად ვიზრუნოთ და რაღაცა. თქვენ ბევრისგან განსხვავებით შეიძლება თქვენც ამას გეგმავთ და აპირებთ. მე უკვე პირველი ნაბიჯები გადადგმული მაქვს აი ამ წერილის მიღების შემდეგ, რომ როდესაც სექტემბერში საშემოდგომო სესიაზე დაიწყება განათლების კანონის სრულყოფილი შინაარსობრივი ცვლილება, და მარტო ეს ცვლილებები კი აღარ იქნება, იქნება სრულიად ახალი კანონი და კონცეფცია განათლების სისტემაში, ჩავიდნენ კომიტეტის სხდომაში და მივიღო მონაწილეობა პირველ, მეორე და თუ შესაძლებელი იქნება მესამე მოსმენაზე. ასე რომ წინ არის ყველაფერი, მე ჩემი პრინციპების დასაცავად მივალ იქ ბოლომდე და განახორციელებ ამას და მოგიწოდებ თქვენ სამას. მადლობა ბატონო, ბატონო გიორგი. მადლობა, მე გადავხატე ბატონ ლევანს საკმაოდ საინტერესო შეფასებისთვის და ძალიან კარგი რა ბავშვი თუ იქნება შესაძლებლობა მას აქვს სურვილი მიიღოს მონაწილეობა. და პირველი პრობლემა, მოკლე რეზუმეს სახით თქვი, რომელიც ჰქონდა ამ კანონს, ისევ და ისევ არის სწორედ შესაძლებლობის ნაკლებობა იმ გაგებით, რომ კანონის დახილვა მიმდინარეობს დაჩქარებული წესით. შესაბამისად, აუცილებელია მოხდეს მართლაც ყველა დაინტერესებული მხარის, მათ შორის თავისუფალი უნივერსიტეტის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, ილიას უნივერსიტეტის ჩართულობა, იმიტომ რომ ეს კანონი ხდება უნდა მიიღოს სწორედ მათთვის და უნდა მოხდეს სტუდენტების ჩართვაც ამაში, იმიტომ რომ კანონი ასევე უნდა მიიღოს თავრობა მათთვის სწორედ. ანუ პირველი შენიშვნა ისევ და ისევ გავიმეორებ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის პოზიციას ამ შემთხვევაში, ჩემ პირად პოზიციასაც, არის რომ არ შეიძლება კანონი მივიღოთ ესეთი დაჩქარებული ფორმით, მით უმეტეს ესეთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ განათლება არის გაცილებით მეტი ნებისმიერი ქვეყნისთვის ვიდრე ბიზნესი, განათლება არის გაცილებით მეტი ნებისმიერი ქვეყნისთვის ვიდრე უბრალოდ გზა, სადაც შეიძლება და ამდენად აუცილებელია მოხდეს ჩართულობა. მეორე პრობლემა, რომელიც ჩანდა, ზღუდავს თუ არა კანონი უნივერსიტეტის ავტონომიურობა. აქ იყო ფართო გამარტება მოყვანილი ავტონომიის, მე ვთქვი მოკლედ, რომ უნივერსიტეტის ავტონომიურობა იურისტებისთვის უპირველეს ყოვლისა გულისხმობს იმას, რომ უნივერსიტეტი იყოს თავისუფალი თავის საქმიანობაში, ხოლო იმ პირობებში თუ მოხდება პრემიერის მიერ რექტორის უფლება მოვალეობის შემსრულებლის დანიშნვა, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ყველა ვარიანტი შეზღუდავს ისედაც შეზღუდულ და დაკნინებულ, ასე ვთქვათ, ავტონომიას ქართული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების. თუნდაც იგივე ჩვენი აზრით და სამართალდამცავების აზრით, რეგენტთა საბჭოს არსებობაც კი მიჩნეულია როგორც ერთ-ერთი საფრთხე უნივერსიტეტების ავტონომიისთვის და აქვე უნდა აღნიშნოს ის, რომ თავის დროზე უმრავლესობამ არ დაუჭირა მხარი განათლების კანონში ცვლილებას, რომელიც ითვალისწინებდა რეგენტთა საბჭოს გაუქმებას. ხოლო ბოლოს ციტირება აქაც მოვიყვანე, რა მიიჩნიეს, ანუ ერთის მხრივ პრემიერ-მინისტრს ექნება უფლება დანიშნოს, ხოლო მეორეს მხრივ რეგენტთა საბჭო იქნება შენარჩუნებული. ანუ ჩარევა უნივერსიტეტში სახეზეა და ჩვენ მოუწოდეთ კიდევაც ხელისუფლებას, რომ ყველა ზომა მიიღოს, რათა გაძლიერდეს უნივერსიტეტების ავტონომიურობის ხარისხი და მე როგორც შიგნით, როგორც უნდათ მათ ისე გადაწყვიტონ, თუნდაც იგივე კონკურენციის პრინციპებზე დაახლოებით. ჩვენთვის მთავარია სამართლის უმთავრესი პრინციპი, რომელიც არის ისევ და ისევ თავისუფლება ამ შემთხვევაში და ავტონომიურობის დაცვა უნივერსიტეტების. რაც შეეხება კიდევ ერთ საკითხს, არის პრობლემური, აქ ისევ და ისევ გაუსვამ ხაზს, უკვე უნდა ქონდეს თუ არა აკადემიური ხარისხი უნივერსიტეტის ხელმძღვანელს. ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს ჩამოყალიბებული პოზიცია იმაზე, რომ მაინდამაინც ეს უნდა იყოს დოქტორი, მაგრამ ფრთმა უნდა იყოს, არ შეიძლება დღევანდელი რედაქციით დავტოვოდეს, რომ გარედან მოსულ პირს, კარგ მენეჯერს, მაგალითად ESM-ის მენეჯმენტის სკოლა დამთავრებულ ადამიანს შეეძლო წავიდეს და მართოს იგივე თბილისის არაფოლ ფიზიკის ფაკულტეტი, თუნდაც იგივე თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, სადაც არის აბსოლუტურად განსხვავებული, ასე ვთქვათ, საგამართლო სპეციფიკა და ისევ და ისევ განათლება არის არა მხოლოდ
biznesi, aramet ez arī pirmās paulisā, kvēqnistvis profesionāli kadrebis momzadeba da sakhmtipos momavali, ghiabit pro damobidebulia, soret imaze, tu ramdenat kargat amzadebs, umaghles sagamadobo datsesebuleba da zogadat ganatlebis sistema, kadrebs romlebis upo kvēqanashi kmian, shemdgomshi nu momavalta, faktobrivo dashenmen qvelaqris. Ეს არის მოკლე რეზუმე, რაც შეიძლება თქვა დღევანდელი განათლების კანონზე. ეს არის ნაჩქარევი და თუკი ეს არის ნიადაგი იმისთვის, რაც სექტემბერში უნდა შეიცვალოს, ესეთი ფუნდამენტი ნამდვილად საგანგაშო არის და სასურველია მოხდეს მისი გადახედვა, რათა შემდგომში მართლაც იმ კარგ იდეებს, რომელიც არის ჩადებული ცალკეულ კონცეფციებში, იქნებოდა ეს ბატონი გიეტვალის თუ სხვა ნებისმიერი კონცეფცია არ შეექმნას საფრთხე. მადლობა. ბატონი გიორგი, მოკლე. მე ვაფასებ ამ კანონს. აი ამ ეტაპზე ამ ფორმით ასე განხორციელებ კანონს, პირდაპირ ვაფასებ ამას. ეს არის გაკეთებული ალექსანდრე ქუჩაშვილის. აქ ის მეორე ხარისხოვანია დანარჩენი დებულები. ამ შემთხვევაში ამ კანონზე ეს არის უდიდესი პრობლემა. და ეს არის საკითხი. ბატონო ილია საბოლოო შეჯამება და ალბათ უკაცრავად ხომ შეიძლება ხო? მოკლედ ერთი რამე შეგვიძლია თამამად თქვა და რაც მე მიხარია რომ შევჯერდით ერთ რაღაცაზე და მაინც მიხედავთ ავაღიარებთ თუ არა ჩვენ არ მოგვიწესკა და მე ნამდვილად მიხარია ეს. რაც შეეხება დანარჩენს ჩვენ არ ქონდა ბოლოს უკვე იდეოლოგიური ეს თქვა დავა. მაგრამ მე ამ ხრივ ცოტა არ მინდა ამაზე გავაკეთო, უბრალოდ გავამართლო პროგრამა, უბრალოდ მარტივად მინდა გითხრათ ერთი კონცეფცია, რომელიც არის უპირობო. ჩვენ გვინდა განათლების კარგი სისტემა, ხო, ყველას გვინდა სავარაუდოდ. კარგი განათლების სისტემა არაერთხელ აღვნიშნეთ დღეს. მიიღწევ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც მოტივირებულია ვიღაცა, რომ ესეთი განათლება გასცეს, ხო? როგორ უნდა შევქნათ თუ უნდა არსებობდეს ეს мотиваცია არის უფრო მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ ლევონი და ზოგადად ადამიანები რომელთაც დღეს გამოთქვის აზრი გვთავაზობენ იმას რომ ესეთი კონკურენცია თუ ესეთი რაღაც განათლება უნდა შევქმნათ. ანუ ვიღაცა ზევიდან ეს იქნება მთავრობა ამ შემთხვევაში გვეტყვის რომ აი ეს არის კონცეფცია რომელიც შექმნის ჩვენ განათლებას და ეს არის კონცეფცია რომელიც ეს განათლება განვითარდება. და მეორე გზა არის, რომელსაც მე გთავაზობ და მე ვთქვი რომ ეს სწორი გზა არის. ეს არის როდესაც უნივერსიტეტებს გახდი იძულებულს, გახდი იძულებულს არა ძალით არ შეუვარდები იარაღი სადღაც და არა ეს თვითყიას ვიღაცას, არამედ თვითონ ბუნებრივი კონკურენციის საფუძველზე რაც ქვია, კერძო უნივერსიტეტების ავტონომია, ნებისმიერი უნივერსიტეტის ავტონომია, ან სრული დამოუკიდებლობა სახელმწიფოსგან, ამის საფუძველზე შენ შეძლებ მაქსიმუმებას, იმის რომ ძალიან მარტივად ძალიან ჩვეულებრივ პირობებში კონკურენციის სამართლებრივად და კონკურენციის პირობებში შრომის კანონმდებლობით და სხვა კანონმდებლობით რომელიც აღრეგულირებს საქართველოს კონკურენციას ამ პირობებში მოქმედებას. ანუ როდესაც ყველა უნივერსიტეტს მოუწევს იმას ეს მოსო მოიზიდოს ახალი სტუდენტი, მოიზიდოს კარგი სტუდენტი, მაგრამ თუ არ მიიღებს კარგი განათლებას, სტუდენტი არ მიიღებს და ძალიან მარტივად თქვენ თუ არ მივა ვერ მიიღებს ფულს და უნივერსიტეტი მარტივად ჩამოშორდება ბაზრს. ეს არის სისტემა რომელსაც მოიყვანა დღეს ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითებამდე რომელიც მრავლად იყო რომელსაც მოგვიყვანა იმ სისტემამდე რომელიც არის ევროპაში და რომელიც არის სკანდინავიის ქვეყნებში. რაც შეეხება ბატონი გიორგის ну რა თქმა უნდა ვაგზელებ იმავე მადლობა დავასრულები ვაგზელებ იმავე სტილით დებაც სამწუხარო ჩემთვის სამწუხაროდ დღეს რამოდენიმე შეურაცხყოფა იყო, მათ შორის ჩემთვის მე ვცდილობ მაქსიმალურად არ მიყევი არავის შეურაცხყოფა და სამწუხაროა რომ ჩვენ ეგეთიანი ვისაუბროთ და მე არ მინდა რომ ეგეთიანი ვისაუბროთ და ზუსტად ეს არის პრობლემა საქართველოს განათლების, რომ ჩვენ ზოგიერთ ჩვენთანგან იძულებულია შეურაცხყოფა იყოს ლოგიკური არგუმენტები სანაცვლოდ. და ჩვენ დღეს მეორე არაფერი არ მე შეიძლება მართლა არ ვარ გაცნობიერებული იდეოლოგიაში, არ ვიცი ძალიან კარგი იდეოლოგი, მაგრამ არ ვიცი ამისთვის რომ მე ვარ სული ვიცი ამ სფეროში. ალბათ ეს არის, ამაზე არ ვიცი, პრობლემა შინაარსზე ვაპარებ. რა თქმა უნდა ძალიან კარგი და გიორგის აბსოლუტურად ვეთანხმები და სამართლის პრინციპები ნებისმიერი კანონის მიღების დროს უნდა იყოს დაცული და ზუსტად ამას ვემხრობთ ჩვენ რომ ის რომ პრემიერმის და არ უნდა ნიშნავდეს ვიღაცა სადღაც ო განათლების სფეროში ეს ნათელია ჩვენ იმიტომ რომ ას მას არ აქვს კომპეტენცია ეს არ უნდა იყოს ესე იმაზე რომ უნივერსიტეტი უნდა აზროს კარგად ამას თანხმებით ზუსტ დამტკიცების შემდეგ რომ იყოს მიღებული კანონი და მესამე და ბოლოს რაც მინდა აღნიშნო მიუხედავად იმისა რომ აქ იყო პოლიტიკური დავა ნამდვილად მიხსენეს რომ ჩემი დრო დამთავრდა თუმცა სინგაპური წარსული იყო და ამ შემდეგ
სამწუხაროა რომ ჩვენ დღეს პოლიტიკური რევანშიზმის პირობებში ვიმყოფებით, რომ ადამიანები პირდაპირ პოლიტიკურ რევანშს ახორციელებენ წინა რაღაც ხელისუფლების მიმართ, ადამიანებს რომლებიც ან ემხრობიან იმ პოზიციას ხელისუფლების ყოფილი პოზიციას ან განსხვავებული პოზიციებს, მაგათვის ეს უმნიშვნელო ხდება, მაგრამ მე ერთი რაღაცა მინდა გითხრა. ჩვენ ყველამ ერთად უნდა უზრუნველყოთ ერთი რაღაც, რომ ჩვენი დისკუსიის, ჩვენი სულელური აზრების და შეიძლება არასულელური აზრების ნებისმიერი პოზიციას შევქმნათ საუკეთესო განათლება საქართველოში. და ზუსტად ესეთი დისკუსიები ამის საფუძველია. დიდი მადლობა. მადლობა.